დილამში და ვისაც ძირფასო ტელემაყურებლებო დღეს 30 სექტემბერია ორშაბათი ეთერში აერთიანებს დილაკ ახამიქიაშვილთან და სოფიო ბუჭავასთან ერთად ყველას მშვიდობიან წარმატებულ დილას და სამუშაო კვირას გისურვებთ. მოგესალმებით, მადლობა რომ გვიყურებთ და ჩვენთან ერთად იწყებთ დილას. მე გისურვებთ ბედნიერ დღეს და ვიდრე გადაცემის ანონს წარმოგვიდგენთ საეკლესიო კალენდარი მოვისმინოთ და შევიტყოთ წმინდანების შესახებ, რომელთა დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია იხსენებს. ოცდაათ სექტემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოწამეებს პისტის, ელპიდის, აღაპის და მათ დედას სოფიოს, წმინდა მოწამეებს თეოდოტიას და აღათოკლიას, წმინდა ლუკია ქვრივს და მის სულიერ ძეს, წმინდა მოწამე გერმინიანეს, წმინდა იოაკიმეს, ალექსანდრიელ პატრიარქს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. წმინდანთა მფარველობა არ მოკლებოდეთ თქვენ და სრულიად საქართველოს. ახლა კი რაც შეეხება ჩვენ გადაცემის ანონს, თუ ინიქნებიან ჩვენ გადაცემის სტუმრები და რაზე ვისაუბრებთ. გადაცემის პირველი სტუმარი იქნება წმინდა ცხრა ყმალ ყოლაელთა სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანო ზითომა ცეცხლაძე და მოძღვართან ერთად ვისაუბრებთ ცხონების შესახებ, თუ რა არის ცხონება და როგორია ეს გზა. საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულუნების გადაცემებს კიდევ ერთი სიაღლე შეემატა და იწყება ახალი გადაცემა, რომლის სახელწოდებაც გახლავთ, სამ მიწიდან იწყება. თუ რა თემებზე იქნება საუბარი, როგორია გადაცემის შინაარსი და ფორმატი, ამ ყველაფერზე ჩვენ ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად. ჩვენი სტუმრები იქნებიან მარიამ გაბედაო, გადაცემის წამყვანი და მისი თანაწამყვანი, საბურთალოზე მდებარე მაცხოვრის ამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი კახაბერ გოგოტიშვილი და მათგან შევიწყობთ, თუ რა გველის ახალი გადაცემის ფორმატში. საპატრიარქოს ფონდ გამწვანე საქართველოს ორგანიზებით კვლავ გრძელდება გამწვანების აქციები. პროექტის ფარგლებში ფონდის წევრები საბურთალოზე მდებარე წმინდა ანტონ მარტყოფელის სახელობის ტაძარს სტუმრობდნენ და გადაცემის მსვლელობისას ნახავთ სიუჟეტს. ასევე ჩვენი სტუმარი იქნება პროფესიული კოლეჯ სპექტრის დირექტორი მათე ტაკიძე და მასთან ერთად ვისაუბრებთ თემაზე პროფესიული განათლება, პროგრამები, პოპულარული პროფესიები და დასაქმების ბაზარი საქართველოში. შეიქმნა ახალი საგანმანათლებლო სივრცე ეკოაკადემია, რომელიც დაფუძნებულია ნარჩენების მართვის ბიზნეს ასოციაციის სააგენტოს მიერ და მისი მიზანია გარემოზე ზრუნვა, საზოგადოების ცნობიერების ამაღლება და ეკოლოგიური პრობლემების გადაჭრა. თემაზე სასაუბროდ შემოგვერთდებიან სტუმრები ნარჩენების მართვის ბიზნეს ასოციაციის სააგენტოს სოციალური მედიის მენეჯერი თამარ ღონღაძე და ქეთევან აფციაური, ამავე სააგენტოს საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი. ასეთი იქნება ჩვენი გადაცემა და იწყება დღე ჩვენთან ერთად. ახლა კი ამინდის პროგნოზი მოვისმინოთ. ჯერჯერობით საჩემო ამინდებია, სანამ საშენო დაიწყება და ნახოთ დღის განმავლობაში როგორი ამინდი გველის.
დაბრუნდით პირდაპირ ეთერში მოძღვართან ერთად წმინდა ცხრა ნაკოლაელთა სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი თომა ცეცხლაძე შემოგვერთდა. მოძღვართან ერთად ვისაუბრებთ ცხონების შესახებ, თუ რა არის და როგორ უნდა გამლოთ ეს გზა. დილა მშვიდობის, დაგვლოცეთ მამა. დილა მშვიდობის, ქრისტე მწყალობა, მშვიდობა, დღეგრძელობა და ცხონება მოგანიჭოს. უკვე ავანცეთ ჩვენს მაყურებელს, თუ რაზე გვექნება საუბარი, ეს არის ცხონება თუ ზოგადად რა არის ცხონება, ამაზე დავიწყოთ საუბარი და შემდგომ უკვე როგორი არის ის გზა, რომელიც ადამიანმა უნდა გაიაროს იმისათვის, რომ ცხონდეს. იმის როგორ რომელთან გაცხონოს, ვიფიქრებს, რომ უკვე წევლი, მაგრამ რეალურად ჩვენი მთავარი აზრი ალბათ ეს უნდა იყოს, რომ ცხონდეთ და სული ვიცხონოთ. ხო? არა მარტო სული, არამედ სხეულიც. ხო, ესეა. ცხონება, ეს არის ჭეშმარიტი სიცოცხლე. თვითონ სიტყვა ხო ამას ნიშნავს, ბევრჯერ გვისაუბრი ალბათ ამ ეთერშიც ამაზე. და ჭეშმარიტი სიცოცხლე რომელია? ჭეშმარიტია სიცოცხლე, რომელიც მარადიულად გრძელდება, რომელიც ქრისტეში ყოვლადწმინდა სამების წიაღში მყოფობით გრძელდება და ადამიანს ჭეშმარიტ ბედნიერებას, ჭეშმარიტ თვით არსებობას და ჭეშმარიტ შემეცნებას ანიჭებს. ყველაფერი რომ სწორად დავინახოთ, უნდა დავიწყოთ საუბარი იმით, თუ რატომ შექმნა ღმერთმა ადამიანი და როგორ შექმნა და რისთვის შექმნა. ყველამ კარგად ვიცით ამ დიდი თეოლოგიური ნაწილის მსჯელობას არ გავყვებით უბრალოდ მარტივად თქვათ. ღმერთმა ადამიანი თავის ხატად და მსგავსად შექმნა. იმისთვის შექმნა, რომ ადამიანი სრულყოფილი გამხდარიყო, ბედნიერი ყოფილიყო. არ ყოფილიყო ისეთი, როგორებიც ჩვენ დღეს ვართ. ღმერთს ადამიანი ასეთად არ შეუქმნია დღეს, როგორიც ვართ. ეს ცოდვიდაცემა მოიტანა. და მარადიული ცხოვრება უფლის წიაღში, მარადიული ცხოვრება ღმერთთან არის სწორედ ჭეშმარიტი სიცოცხლე, ანუ ცხონება. როცა ადამიანი ცოდვი დაეცა და ეს მემკვიდრეობა ჩვენ გადმოგვეცა გენეტიკურად, თაობიდან თაობას გადაეცემა, ჩვენი ბუნება დაზიანებული. ვერაფერი ვერ იყო იმის უზრუნველყოფელი, რომ ადამიანი ცხონებულიყო. ადამიანს როგორც არ უნდა ეცხოვრა და დღესაც კი როგორც არ უნდა იცხოვროს, რაც არ უნდა აკეთოს, რას იკეთეთ არ უნდა აკეთოს, ადამიანი ვერ ცხონდება, ანუ მარადიულად ღმერთთან ყოფობას ვერ მოიპოვებს თავისით. და სწორედ ამიტომ ჩვენი დროის ჭრილში 2000 წლის წინ ღმერთი ადამიანად მოვიდა. ქრისტე ადამიანად მოვიდა, ანუ ღმერთი მოვიდა ადამიანად, რათა ადამიანური ბუნებაც მიეღო და ადამიანური ბუნება გამოეხსნა. თუ პირველი ადამიანის მიერ მოხდა ადამიანური ბუნების დაზიანება, მეორე ადამიანმა, ქრისტემ, მოგცა იმის საშუალება, რომ ჩვენი დაზიანებული ბუნება კვლავ აღგვედგინა სრულყოფილებამდე, კვლავ მიგვეყვანა. ამასვე გვამცნებს წმინდა წერილი. იყავით სრულნი, როგორც თქვენი ზეციერი мама სრული. და ღმერთი ამას ჩვენ ტყვილ არ გვეტყოდა. გვითხრა იმიტომ, რომ ეს თითოეულ ჩვენგან შეუძლია. გვითხრა იმიტომ, რომ ეს მეც შემიძლია პოტენციაში. ეს თქვენ შეგიძლიათ. და ეს ყველა ადამიანს შეუძლია განურჩევლად ერისა, განურჩევლად ქესისა და ასე შემდგომ ასაკისა, განათლებისა და ასე შემდგომ. ყველას შეუძლია იყოს სრულყოფილი. გახდეს სრულყოფილი. და ამ გზას ჩვენ ღმერთი გვთავაზობს. ამ გზას ღმერთი გვიყვალავს, უბრალოდ გაგვიყვალა და მოგცა ნიმუშით, როგორ უნდა გავიაროთ ეს გზა. ცხონება, გავცეთ ოღონდ ამას მარტივად პასუხი. მოკლედ ცხონება, ეს არის ყოვლადწმინდა სამების წიაღში მყოფობა, როდესაც ადამიანს აქვს თვითონ სურვილი, რომ აღიდგინოს ის პირველი მდგომარეობა, ადამიანისთვისაც შეიქმნა, დაუბრუნდეს იმ პირველ მდგომარეობას, როგორიც ადამი იყო, იმ მდგომარეობას დაუბრუნდეს და დაემკვიდროს ცათა სასუფეველში, ღმერთთან ბედნიერებაში, მარადიულად მასთან მყოფობაში. და თუ ეს ადამიანს თვითონ არ უნდა ძალით ვერავის ვერავინ ვერაცხონებს, ანუ ჭეშმარიტ სიცოცხლეში, წარუვალ სიცოცხლეში ვერავინ ვერავის შეიყვანს. ერთადერთი ქრისტეს მიერ მოგვეცა ცათა სასუფეველი და ის არის ჭეშმარიტი მაცხოვარი და მასთან ურთიერთობით არის შესაძლებელი ცხონების მოპოვება. სხვანაირად შეუძლებელი. წინა წერილიდან ვიცით мама თომა, რომ არ არის კაცი, რომელიც ხონდეს და არასწროდოს, ანუ ადამიანი, რომელიც დაიბადება და არ შეუძლებელია და დედამიწაზე არ არსებობს ადამიანი. ქრისტიანაში მართალი და გამართლებული. გულისხმობ იმას, რომ ქრისტიანაში მართალი ვერ არის ვიქნებით. თუმცა ასე ვიცით, რომ სხვა შემთხვევაში ჩვენ თუ რაღაც არ ვიცავთ ამ ყოლაფერს, ვერ დავემკვიდრებთ სასუფეველსაც წმინდა წერილიდან და მოციქულებისგან ვიცით. რა არის ეს გზა? როგორც ვთქვით, უცოდველი ვერ იქნები, ალბათ ერთ დღეს კი არა, ხანდახან ერთ საათს ვერ გავლოცოდვის გარეშე, ნებისმიერი ცოდვა ეს არის დამაბრკოლებელი ამ გზაზე, რასაც ცხონება ქვია, რასაც ღმერთთან მიახლება ქვია, მაგრამ ვიცით ღმერთის მოწყალებაც. აი ეს გზა როგორია, როგორ შეიძლება გავლოთ და როგორ გვასწავლიან
ის ხალხი, ვისაც ეს გამოცდილება აქვს, რა შემთხვევაში შეიძლება ჩვენ გაზრდიარო და ცხადია მე რჩებით ღმერთის მოწალების იმედზე, თორემ შეუძლებელია რამემ გაგომართლოს ქრისტიანაში ჩვენ. დაწერილია წმინდა წერილში უფლის სიტყვები: მე ვარ გზა, მე ვარ ჭეშმარიტება და მე ვარ სიცოცხლე. ვინც გაყვება ქრისტეს, ის იქნება ჭეშმარიტებაში და ის სიცოცხლებს ამოცხონდება. ერთადერთი გზა ეს ქრისტია. ერთადერთი გზა თავად ქრისტესთან ურთიერთობა. ზოგჯერ ადამიანი ფიქრობს, რომ ცხონება არის შედეგი კარგი საქმეების კეთების. კიდევ ერთხელ ვამბობ, ცხონება ამის შედეგი ვერ იქნება. ადამიანისთვის კარგი საქმეები ავტომატურად მაცხოვნებელი რომ ყოფილიყო, მაშინ ქრისტე არ განკაცდებოდა. ქრისტემ ჩვენთვის თავი იმიტომ გაწირა, რომ ჩვენ არ შეგვეძლო დამოუკიდებლად ცხონება. ვერც ერთი ადამიანი ვერ იქნება მართალი. თუ ვიტყვით, რომ რჯული გამამართლებელია და მაცხოვნებელი, მაშინ რჯული სრულყოფილად შემსრულებელი ადამიანი უნდა არსებობდეს, ვინც ამ რჯულით შევა სასუფეველში. ეს შეუძლებელია. წმინდა წერილში რა წერია? ტყუილა ხომ არ წერია? არა არს კაცი, რომელიც ცხონდეს და არასწოდოს. ზუსტად იმას ნიშნავს, რომ შეუძლებელია ადამიანმა რჯული ზედმიწევნით ბოლომდე შეასრულოს. ყველა უშვებს შეცდომას. ერთადერთი უშეცდომო ადამიანთაგან განკაცებული ღმერთია, რომელმაც ადამიანური ბუნება მიიღო. დანარჩენი ყველა უშვებს შეცდომას. და სწორედ აი ამ შეცდომის საფუძველზე ჩვენ არ გვაქვს საშუალება რომ შევიდეთ სასუფეველში, თუ არა ღვთის მოწყალება. და ღმერთი ესე კი არ ზის სადღაც და ესე კი არ ამბობს, რომ აგერ შენ ცხონდები ან შენ არ ცხონდები. ადამიანი თვითონ იღებს ამ გადაწყვეტილებას, მივიდე სასუფეველში და სურ სასუფეველში შესვლა თუ არა, დანარჩენს ღმერთი აკეთებს. ჩვენ რომ თქვათ, რომ აგერ სასუფეველი აქ არის და მე უნდა წავიდე იქეთ და არ მჭირდება ღმერთი, ჩვენ ვერ შევალთ სასუფეველში. თუ წავალთ სასუფევლისკენ, აუცილებლად ვნახავთ, რომ დავეცებთ გზაზე. აუცილებლად ვნახავთ, რომ შეცდომას დაუშვებთ. აუცილებლად ვნახავთ, რომ გაგვიჭირდება. მაგრამ უფალი რას ამბობს? ნუ გეშინიათ. მე თქვენთან ვიდრე აღსასრულამდე სოფლისა. და ნუ გეშინიათ, რადგან შეუძლებელი კაცთაგან შესაძლებელია ღვთის მიერ. ასეც დაწერილია. ასევე ისიც დაწერილია, რომ უფალმა ჩვენთვის იტვირთა ჯვარი. და ეს ჯვარი არამხოლოდ მისი იყო, რომელიც გოლგოთაზე აიტანე, არამედ თითოეული ჩვენგანის ცხოვრების ჯვარიც არის. ჩემი, თქვენი, თქვენი, იმ ადამიანების, ვინც ახლა გვისმენს და გვიყურებს. უფალმა ჩვენი ჯვარიც იტვირთა. და ყოველდღიურად ტვირთულობს ამას. ყოველდღიურად გვეხმარება. რა არიცით? ადამიანებში ყველაზე დიდი შეცდომა ხშირად ცხონებისკენ მიმავალ გზაზე რა არის, რომ ძალიან დიდი სიმძიმის აღება ცდილობს და მე დეპრესიაში ვარდება, რომ აბა მე როგორ ცხონდები? აბა მე როგორ გამომივა ცხონება? მე ხო არ შემიძლია ელემენტარულად ამ ცოდვას შევებრძოლო და მაშინ რა მეშველება? ესე იგი არ არის ხსნა? ადამიანი ამას ფიქრობს ხშირად და ეს ბოროტისგან მოდის. სწორედ ამ დროს უნდა გავიხსენოთ ქრისტე, რომელიც ჩვენი შემწია და რომელიც ჩვენი მაცხოვარია. და მართლაც ესეა, ჩვენ მარტო დამოუკიდებლად მართლა არ შეგვიძლია ცხონებისკენ აბიჯების ისე გადადგმა, რომ ვცხონდეთ. არ არსებობს ადამიანი, როგორც თითქო არაერთხელ მომთხოვა, რომ ცოდვა არ ჩაიდინოს ხომ თავისთავად და უფალი მოწყალია და თქვენსიც ბრძანეთ და ყველამ კარგად იცის, რომ თუ ადამიანმა თავად არ მოისურვა, რომ ცხონების გზას დაადგეს, ამას ძალით უფალი ნამდვილად არ დაავალდებულებს, ასე ვთქვა. და თითოეული ადამიანის ნება არის ის, მოინანიებს თუ არა ამ ცოდვას და უპირველესი ალბათ სწორედ სინანული არის, რომელიც დაგვეხმარება ცხონების გზაზე, რომ გავლოთ ეს გზა. სინანული ოღონდ სინანული გლოვა და ვაება კი არ არის. სინანული არის იმ რეალობის დანახვა და მეტამორფოზისკენ აბიჯის გადადგმის სურვილი. დანარჩენს ღმერთი აკეთებს. ადამიანი თუ ფიქრობს, რომ თვითონ არის შემძლებელი მეტამორფოზისა, შეცდება. შეუძლებელია. არ გამოვა იქ. ღმერთი რომ არა, ადამიანი მეტამორფოზა, არათუ ცხონებას მეტამორფოზასაც დადებითი მნიშვნელობით ვერ განიცდის. ღვთისგანმოცემული ძალა რომ არა, ჩვენ უბრალოდ ვერ ვიარსებებდით ბედნიერად. ბედნიერება არ მოგვეცემოდა. ზოგჯერ რა არიცით, აი მაინც ამის თქმა მინდა რა, დაიცავით მცირე და მოგეცემათ დიდი. წმინდა წერილში ეს დაწერილი. და ადამიანები ყოველდღიურ, აი მაღალ თეოლოგიას რო არ შევეხოთ, პრაქტიკაში შევხედოთ, ადამიანები ხშირად ტყდებიან, რატომ იცით? ძალიან დიდ მიზნებს წარმოიდგენენ საკუთარ გულში და ფიქრობენ, რომ ამას მე ვერ მივაღწევ. და ავიწყდებათ, რომ მცირედით დაწყება და მცირედზე კონცენტრირება არის გარანტია იმისა, რომ ღმერთმა მოგცეს მერე დიდი. ელემენტარული, არ განიკითხო შენი ძმა, ეს დაიცავე. საჭმელს საჭმელად დაждები? ისე ადექი იქიდა, რომ ისევ ქშიოდეს. ნუ გაიძღობ მუცელს. ისე ადექი,
ცირედით გამოხატე. ორი წუთი ილოცე ყოველ დღე, ამით დაიწყე. ანუ გულწრფელი ნაბიჯები, როდესაც ადამიანს მიზანი აქვს, როდესაც ახალი დღე თენდება და ვიცი რატომ გამითენდა ეს დღე და რა მაქვს იმ დღეს გასაკეთებელი. ეს როცა ჩემში ესე მოქმედებს, როცა ჩვენში ესე მოქმედებს, მერე უკვე მცირე ნაბიჯების გადადგმა ჩვენთვის ყოველდღიურობაში კონკრეტული შედეგის მომცემია. არ შეიძლება ადამიანმა ძალიან ბევრი რამ დაავალოს საკუთარ თავს. მარტივი ნაბიჯებით უნდა გადავდგათ ცხოვრების ეულგზაზე ნაბიჯები. მარტივით. არ არის ცხონება რთული ამბავი. ერთადერთი მიზანი აქვს ადამიანს ცხონების გზაზე. უფალო იესო ქრისტე შემიწყალე მე, შენთან მინდა უფალო. ეს მეტი არაფერი. არ არის აუცილებელი რომ რაღაც უდაბნოში ვიცხოვროთ 50 წელიწადი. არ არის აუცილებელი გამოქვაბულში ჩავიკეტოთ ჩვენი 100 წლიანი ცხოვრებიდან 50 წელიწადი. არ არის აუცილებელი დღეში 500 მეტანიეს ვაკეთებდეთ. ღმერთი ამას არაფერს არ ითხოვს. ღმერთი ერთადერთს ითხოვს ჩვენგან. გუცფელად გიყვარდეთ ერთმანეთი და გუცფელად შეიყვარეთ ღმერთი. სიყვარულს ითხოვს. იმიტომ რომ ღმერთი სიყვარულია. აღონ ითხოვს ესე კი არა რომ აი მე გთხოვთ თქვენ სიყვარულს. ბუნებრივი მდგომარეობა, ღმერთი სიყვარულია და მე თუ მინდა ცხონება, ანუ მისიახში მკვიდრობა, ანუ სიყვარულის სიახში მკვიდრობა, მე თუ შორს ვიქნები თავად სიყვარულისგან, როგორ ვიქნები სიყვარულის სიახში? როგორ შეძლებს სიბნელე და სინათლე ერთად ყოფობას? ვერ შეძლებს. გამორიცხულია. ფოტოშორის ერთი მოძღვარი ამბობდა ამას წინათ და ძალიან კარგად მენიშნა რომ შეიძლება ისეთი ალეგორიული, მაგრამ ერთგვარად ჯოჯოხეთი შეიძლება წყალობა იყოს. რა თქმა უნდა, თუ ადამიანი ამ სიყვარულში არ ცხოვრობს და ეს შეგძნება რა, რომ მოხდეს იქ დისკომფორტი იქნება, იმიტომ რომ იქ სხვა მდგომარეობაა და გაუჭირდება. მამათომა, რამდენი კითხოთ? ცხადია, ცხონება არ ცხონება, ანუ ღმერთის წიაში ყოფობა ეს არის მხოლოდ ღმერთის პრეროგატივა და ღმერთის გაწყვეტილება. ბუნებრივია ეს ღმერთის უფლება და სხვა ამას ვერ წყვეს. თუმცა სწავლებით რაც ვიცით, მოციქულების სწავლება იქნება, სხვა წმინდანების სწავლება, არა ეკლესიურობის შემთხვევაში. მე არ გულისხმობ არა რელიგიურობას, ეს სხვა. არა ეკლესიური, ანუ ის წესები, ის რაც აგვიტოვა ღმერთმა, გადმოგვცეს მოციქულობა, ამის გარეშე. შესაძლებელი თუ არა ვთქვათ, რომ ჩვენ ცხონები გზაზე ვარ და შესაძლებელია თუ არა ვცხონდეთ. თუმცა აქვე ვთქვათ, რომ არანაირი გარანტია ცხონების არაფერი არ არსებობს. გარანტია და ბილეთი არ არსებობს, რომ ბილეთი ავიღებ და ხო ვცხონდები. ბატონო, მე ხომ მოგდელი ვარ ქრისტეს. მე არ მაქვს გარანტია იმისა, რომ ვცხონდები, თუ ნაბიჯები არ გადავდგი ქრისტესკენ მიმავალ გზაზე და თუ ნაბიჯები არ გადავდგი სასუფევლისკენ მიმავალ გზაზე. არ მაქვს გარანტია. წმინდა წერილში ისევ და ისევ გამეორდები წერია ასეთი რამ, რომ ცხონება ქრისტეს მიერ არის. და ვერ დაიმკვიდრებენ სათასასუფეველს, ჩამოთვლილია იქ მეზავნი, ასე შემდგომ რო არ ჩამოთვალოთ ახლა ეთერში, სხვადასხვა ცოდვის მონა ადამიანები. ჭეშმარიტება თავისუფლებასთან ძალიან მჭიდრო კავშირში იმყოფება. ჭეშმარიტებას თავისუფლების გარეშე ადამიანი ვერ მოიპოვებს და თავისუფლება თუ არ გაქვს, ჭეშმარიტებას ვერ შეიმეცნებ. ეს ორივე ერთმანეთთან არის. მამათომა თუ რა არის ჭეშმარიტი თავისუფლება? კი, მივალთ მაგამდე. ოღონდ ჯერ ეს დავასრულოთ, ასე დავიწყეთ საუბარი. ქრისტე როგორც აბსოლუტური ჭეშმარიტება, კიდევ ერთხელ ვამბობ. ჩვენ გვთავაზობს იმას, რომ თითოეულმა ადამიანმა საკუთარ სულში რომ ჩაიხედება, დაინახოს მისი ხატი და მსგავსი. და ასევე წეღა რასაც ვამბობდით, პრეროგატივა ჩვენი არ არის, ვინც ხონდება და ვინ არ ხონდება და ქრისტემ ესწავლა ჩვენ რო ამაზე ჩვენ თვითონ არ გვემჯილა და ჩვენ არ გამოგვეტანა. დასკვნები წმინდა წერილში მოგცა, მის მიერ ნათქვამში, მოციქულთა მიერ დაწერილში წერია. ვერც მწვალებლები ვერ დაიმკვიდრებენ სათასასუფელს. ვერც ის ადამიანები, ვისაც ქრისტესთან ყოფნა არ სურს. ვერც ისეთი ცოდვილები, რომლებიც ქრისტიანები არიან, მაგრამ არ ნანობენ. არ სურს ხონდება. ვერ დაიმკვიდრებენ სათასასუფელს. განა იმიტომ რომ ღმერთს ეს არ უნდა. არა, იმიტომ რომ თავად ადამიანს არ უნდა. და ღმერთი კი ადამიანის თავისუფალნებას აუცილებლად სცემს პატივს. ნახეთ როგორ არის გუშინ სამწუხარო და საბედნიერო ამბავი მოხდა. საღამოს ტაძარს ვაშენებთ, ვაზისუბ მაშინ ჩვენ ღვთისმშობლის ხარების ტაძარს და იქ პარაკლისი შემდგომ დავინახე ახალგაზრდების სტადიონია, შეკრებილები იყვნენ და ვიფიქრე რომ მივალო ორი სიტყვით დაველაპარაკები ზეც ვაცხებთ ხო და რომ მივედი აღმოჩნდნენ არა მართმადებელი ეკლესიის წარმომადგენლები. ეს ახალგაზრდები შეკრებილნი იყვნენ, რაღაც ღონისძიებას ატარებდნენ როგორც ჩანს და ნუ საკმაოდ დიდი ხნის საუბარი შედგა, საკმაოდ თბილი და საკმაოდ კეთილ განწყობითი იყო ეს საუბარი. ნუ სამწუხარო ის იყო, რომ ამ საუბრის ბოლოს, როდესაც ეს ბავშვები დაიშალნენ, ერთ-ერთი ცოტა უფროსი ასაკის, ალბათ მათი ზემდგომი თუ ასეთი პიროვნება მოვიდა, რომელმაც საკმაო აგრესია გამოხატა და აგრესიულად შემოვიდა საუბარში, რამაც ძალიან დამწყვიტა გული. და გუშინ ამ საუბრით რას მიხვდიცი? წმინდა წერილში რა წერია? თუ ის მადლით არ დაინახა ადამიანმა, მხოლოდ სიტყვების, ფრაზების ამოგლიჯით ადამიანი ვერ ცხონდება.
მხოლოდ ცოდნა რომ ყოფილიყო მაცხოვნებელი, მაშინ უფალი ამას პირდაპირ გვეტყოდა, რომ აგერ თქვენ ბიბლია დაიზეპირეთ და ცხონდებით. ბიბლიის ზეპირობით და სახარების ზეპირობით ადამიანი ვერ ცხონდება. აუცილებელია ამ ყველაფრის გამოყენება პრაქტიკაში. და ყველაფერთან ერთად აუცილებელია ქრისტესთან ცოცხალი ურთიერთობა, მადლისმიერი ურთიერთობა, რაც სამწუხაროდ არამართმანდებელი დენომინაციებისთვის უცხოა. ჩვენ ყოველკვირა ვეზიარებით, ყოველკვირა უფალს ვესაუბრებით და ჩვენთვის მთავარი არის ცოცხალი ურთიერთობა უფალთან და არა დაზეპირება გარკვეული ტექსტების. პირდაპირ გეტყვით, აი ადამიანურად. შეყვარებულს რო ყავს შეყვარებული, ადამიანებს ერთმანეთი უყვართ, რა ჯობია იქ დაზეპირებულად ელაპარაკოს თუ საქმითა ჩვენო სიყვარული? თუ გუწფელად რასაც ფიქრობს ის უთხრას, თუნდაც შეეშალოს, მაგრამ უყვარდეს და გულით უთხრას, მერე ცოდნაც მო, მერე გასწორდება ყველაფერი. ანუ მთავარი ამოცანა ცოდნა არ არის. ეხლა ამას რატო ყვები? ყვები იმიტომ რომ წმინდა წერილში რაც წერია, ის ყველაფერი მართლა გასაღებია ჩვენთვის და თუ კონტექსტიდან კონკრეტულ ფრაზებს ამოუგლეჯთ და ვიტყვით რომ ამაყათ რომ ეს მე არ მეხება და აგერ შენ გეხება და ზევიდან დავიწყებ წხების ყურებას და თავდაბლურად არ შევხედავთ ჩვენივე თავს და სიყვარულით არ შევხედავთ ჩვენივე მოყვას, მაშინ ჩვენ ვერ გადავრჩებით. და ნახეთ როგორი რამ წერია. წოლებლები ვერ დაიმკვიდრებენ სადასასუფეველს. უბრალოდ ვერ დაიმკვიდრებენ. არის ესეთი გადმოცემა, რომ წმინდა წერილში ეს პირდაპირ წერია, მრავალგზის არის ძველახტკმაშიც, ახალახტკმაშიც, ორჯერ თუ სამჯერ ახალახტკმაში ხაზგასმი წერია. რას ნიშნავს წვალებლობა? მოდი ეს ვთქვათ უბრალოდ. წვალებლობა არის არა ცუდის თქმა ღმერთზე, არამედ აღიარება იმისა ვთქვათ, რომ ქრისტე ღმერთია, მაგრამ ვინ არის ქრისტე, რა გააკეთა ჩვენთვის და რა სწავლება მოგვიტანა, ამის დამახინჯება არის უკვე წვალებლობა. ანუ ერთია რომ მეც მწამს ქრისტე როგორც ღმერთი და ვიღაცას წამს ქრისტე როგორც ღმერთი, მაგრამ რა საუბრობს მასზე, როგორ იცნობს მას, ეს უკვე ადამიანს არ ამყოფებს წვალებლობაში და ანარადა აი იმ ჭეშმარიტებაში რომელიც თავად ქრისტემ მოიტანა. მე ხო თომა ერთი ვარ, აგერ აი ერთი ვზივა. ვიღაცას წამს რომ მე აგერ ვზივარ და აი ვარსებობ, აი ხალხო აგერ ვზივარ ვარსებობ. ხო წამთ, მაყურებელსაც წამს. მაგრამ ჩემი როგორც პიროვნებისა ვის რამდენად წამს, ეს საერთოდ ცალკე სხვა საკითხი. და ქრისტეს რწმენა იმას კი არ გულისხმობს მაინც და მაინც რომ მე ვაღიარებ რომ ის არსებობს, არამედ მე მისი როგორც პიროვნებისა რამდენად წამს, აი ამას ნიშნავს. და რამდენად იცნობ თავისთავად და როდესაც იცნობ თავისთავად მე უკვე რწმენა და გარკვეული ემოციები. მაგრამ არ სურს ღმერთთან ყოფნა. მაგრამ არ უყვარს ღმერთი, არ ცდილობს რომ მისნაირი იყოს. გესმით? ეს ამ მთელი უბედურება. ზოგჯერ ადამიანმა შეიძლება წმინდა წერილი ზეპირად იცოდეს, მაგრამ ცხოვრებით არ სურდეს ქრისტესნაირი იყოს. ცხოვრებით არ სურდეს სწორად დაინახოს ის, რაც ქრისტე მასწავლა. სწორად ასწავლოს სხვას ის, რაც ქრისტე მასწავლა. თავი მართალი ეგონოს სხვაზე, თავი მეტად მცოდნე ეგონოს სხვაზე. ეს კვამპარტავნება ეშმაკს, მეტი კი არაფერი დამართლი. და სამწუხაროდ მხოლოდ წმინდა წერილის სიტყვების დაზეპირებით, რომ ცხონება არ არსებობს გუშინ, ჩემთვის ნათელი მაგალითი იყო იმ ერთ-ერთ ადამიანთან საუბარი და გულიცით რა ზეთამწყდა. დამწყდა იმაზე რომ ეშმაკი როგორ ახერხებს, ესე იგი ადამიანს წმინდა წერილის მეშვეობით, თითქოს და წმინდა წერილის მეშვეობით ამხელა დაღუპის გზაზე უბიძგოს. რომ სხვაზე მართალი და სხვაზე მცოდნე ეგონოს თავი და ამით იამაყოს და დავიწყდეს ის რომ ჩვენ ყველანი ერთნაირად უყვარვართ ღმერთს. ნახეთ, აი აქ ახლა ფანჯრები არ გვაქვს რომ მზის შუქი დავინახოთ და მზის შუქი არ შემოდის. მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ მზე არ ანათებს. ჩვენ შეგვიძლია ახლა აქ რაღაცა სარტყელი გავაკეთოთ და ნახავთ რომ მზის შუქი შემო. ანუ მზე რო ანათებს, იმის შუქს ვინ როგორ მიიღებს? ეს იმაზეა დაკეტილი თუ თვითონ როგორ შეხედავს მზის ნათებას და რა სივრცეს მოიწყობს გარშემო. ადამიანს შეუძლია მზის ნათელისაგან დაიმალოს და შეუძლია მისით სითბო და სინათლე მიიღოს, ხო? ცოტა შედარებითი ამბავია. რომ წმინდა წერილში თუ არა იმ სარკმელს გამოუჭრით, თუ არა რომ დავინახოთ მზემ. მზე ვარდისთვისაც და ნეხვისთვისაც ერთნაირად ანათებს. Ну, ეს ეპითეტური შედარება არის. ქრისტე ყველასთვის ანათებს. ვინ მიიღებს მას და ვინ გაუღებს საკუთარ გულს ქრისტეს და ვინ დაინახავს ქრისტეში არა მრისხანე ბატონს, რომელიც აი შენ თუ ეს ზეპირად არიცი, შენ ამის გამო დაიჯები. ასე ჯის, არამედ
მოწალე მამას, რომელიც ცდილობს რომ უბრალოდ ადამიანები გადაარჩინოს და გამოსტაცოს სიკვდილს, საუკუნო სიკვდილს და წარწმედას ადამიანები, ხო? მაშინ ადამიანი თვითონ როგორ ცხონდება? ანუ არ ვიცი, არ მესმის. გამორიცხულია. ქრისტიანობა არის თავდაბლობა პირველ რიგში. ერთმანეთის შეყარება და სიყვარული. ქრისტე არ მოსულა და ესე ამაყად არ დადიოდა ხალხში და არ იძახდა, რომ ხალხო იცით რა, მე ღმერთი ვარ, წმინდანი, თქვენ ცოდვილები ხართ. ამას არ იძახდა. მან თავი დაინდაბლა და ცოდვილთა დონეზე დადგა. თანაბრად დაუდგა და ელაპარაკებოდა. ზევიდან არ ულაპარაკია ღმერთს. ზევიდან რაც ცნებებიც მოგცა, მოგცა. მაგრამ ახალი აღთქმა იმით განსხვავდება ძველი აღთქმისგან, რომ დისტანცია შეამცირა თავად ღმერთმა ადამიანსა და ღმერთ შორის. თვითონ მოვიდა, თვითონ გამოგვიცხადა საკუთარი თავი და ცხონების გზა მოგცა, ზიარება მოგცა. ყოველ პირა უნდა ვეზიარებოდეთ ადამიანები, რომ ცხონდეთ. ზოგჯერ ადამიანი ფიქრობს, აი მაგალითად, ხო, იგი პროტესტანტულ სამყაროს და კიდე სხვადასხვა მწვალებლურ დენომინაციებს რა პრობლემა. ზიარებას უყურებენ როგორც ქრისტეს გახსენების და საიდუმლოსერობის გახსენების ამბავს და არა როგორც ცოცხალ ურთიერთობას ქრისტესთან. მათთან ცოცხალი ურთიერთობა მკვდარი. და მე გული დამეწვა, იმიტომ რომ ადამიანები აშკარად დაინტერესებულნი ღმერთის შემეცნებით. ადამიანები აშკარად მოწყურებულნი ღვთის სიტყვას. ნაკლულევანი არიან ცოცხალ ურთიერთობაში. ეს ალბათ ჩვენი ქრისტიანების, ჭეშმარიტი ქრისტიანების ბრალიცაა. იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვცდილობდეთ უფრო მეტად ვიყოთ, უფრო მეტად ვიყოთ ნათელნი ამა სოფლისა. ქრისტემ ეს ტყვილო კი არ გითხრა. ეს რა წინამდე ნათელი თქვენ. და ვაი ჩემ თავს, რომ ჩემში ჩემი ცოდვების გამო აი ეს ნათელი, რომელიც ქრისტესგან მოდის, ვერ ვირეკლამას ისე როგორც საჭირო. ვაი ჩემ თავს. და თითოეული ქრისტიანი უნდა ცდილობდეს იმას, რომ მიემსგავსოს ქრისტეს. უნდა ცდილობდეს იმას, რომ იყოს არა საკუთარი ეგოისტური ინტერესების დამაკმაყოფილებელი, არამედ სხვაზე მოფიქრალი, თავის ძმაზე, თავის დაზე, თავის მოყვაზე მოფიქრალი. ჩვენ საკუთარ თავში რასაც უნდა ვაკვირდებოდეთ, ეს არის ჩვენი ცოდვები, რომელიც გვიშლის ხელს ღმერთთან ერთობისა და მის ხატა და მსგავსად. და წმინდა წერილი სახარება, იგივე წმინდათა ცხოვრება და გოხმარება ამაში მამაცობა, რომ როგორც თქვით, არ არსებობს ადამიანი, რომელსაც ცოდვა არ ჩაუდენია და არ ჩაიდენს ხომ. და შესაბამისად წმინდათა ცხოვრებას თუ გადავხედავთ, მათაც დაუშვიათ შეცდომა და შესაბამისად უპოვიათ გზა სწორედ ცხონების არის გამოცდილი წმინდათ არიან შერაცხულები. დაცემა ზოგჯერ პირდაპირი საწყისია აღდგომის. ზოგჯერ ადამიანი პრაქტიკულ ცხოვრებაში გეუბნები. სანამ დიდი ცოდვით არ დაეცემა, იქამდე ნამდვილ ქრისტიანობას არ იწყებს. სანამ რაღაც ცოდვას არ იგრძნობს, იქამდე ნამდვილ ქრისტიანობას არ იწყებს. სანამ არ იგრძნობს, რომ იძირება ცოდვის ჭაობში, იქამდე ნამდვილ ქრისტიანობას არ იწყებს. პრაქტიკაში ხშირად ესე ხდება. ზოგიერთი ადამიანი კიდე ისე, რომ თავიდანვე უფრო მეტად ქრისტიანია. ამით განსხვავდებით ჩვენ ადამიანები. მაგრამ ერთი უცილობლად უნდა ითქვას, რომ სინანულის გარეშე და საკუთარი ცოდვის დანახვის გარეშე ადამიანი თავდაბლობას ვერ მოიპოვებს და თუ თავდაბლობას ვერ მოიპოვებს, თავის ძმას ყოველთვის ზევიდან შეხედავს. და თუ ზევიდან უყურებს თავის ძმას ადამიანი, მაშინ ის ვერ ცხონდება. იმიტომ რომ ცხონებაში თავდაბლობა ღმერთის ერთ-ერთი ნათელი მაგალითია. ღმერთი ადამიანად მოვიდა, მეტი თავდაბლობა რა გვინდა? არის ერთ-ერთი ფუნდამენტი. ნახეთ, ადამიანი რამოდენიმე სამ ეტაპად იყოფა მამები, როგორც განგვიმარტავენ ცხონების გზა. პირველი გზა ეს არის განწმენდა. პირველი ეტაპი არის განწმენდა. ხოლო ამ ეტაპის შემდგომ ადამიანს აქვს განათლების ეტაპი მისაღები და განათლების ეტაპს აუცილებლად მოყვება განხრთობა. განწმენდა შეუძლებელია თუ ადამიანმა საკუთარი ჭუჭყი არ დაინახა და არ მოინდომა, რომ გაიწმინდოს. მარტივად რო თქვა შეუძლებელია. განათლება შეუძლებელია თუ საკუთარი ჭუჭყის დანახვის შემდგომ ადამიანი ღმერთს არ შევედრა, რომ გამწმინდე უფალო და შენ ნათელში მომყოფე, შენი ნათლი განმანათლი. მარტივად რო თქვა, იესოს ლოცვით თუ არ დაკავდა ადამიანი, წმინდა წერილის შესწავლით და გულწრფელი სიყვარულით თუ არ დაკავდა ადამიანის განათლებას ვერ მიიღებს. და თუ ადამიანი განწმენდილი და განათლებული არ არის, ის ვერ განიღმრთობა. იმიტომ რომ ის დაკარგავს ჭეშმარიტი თავისუფალი არჩევანის ძალაუფლებას, აირჩიოს ნამდვილად საკუთარი გადაწყვეტილებით ღმერთის წიაღი და შესაბამისად დარჩება ამ წიაღის მიღმა. მე ყოველას უსურვებ, რომ ბედნიერება, ჭეშმარიტება და ჭეშმარიტი ცხონება მიგვეღოს ქრისტეს სიყვარულით,
და მიგვიღოს თავდაბლობი და სიყვარული. დიდი მადლობა მამიტომ მოგზანებისთვის და როგორც ყოველთვის საინტერესო საუბრისთვის და განმარტებებისთვის. თქვენ კი შეგახსენებთ, რომ სტუდიის სტუმარი გახდათ წმინდა ცხრა ყრმა კოლაელთა სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი თომა ცეცხლაძე. ცხრასაათიან ლოცვას მოვისმენ დაგებრუნდების სტუმრებთან ერთად დაგვალოცოთ. სათაშინა წმინდა იყავ სახელი შენი მოведინ სუფევა შენი იყავ ნება შენი ვითარცა ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეთ ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენნი ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არს სუფევა ძალი და დიდება მამისა დაძისა და წმინდისა სულისა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოება ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოება ჩემი მე უწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ ხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლდეს სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემო რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე მასხურო მე უსუბითა და განწმინდე მე განბანო მე და უფროს თოვლისა განსპედაკნე მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოება იმ ჩემნი ახოცე გული წმინდა დაბადე ჩემთან აღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სული თამთავრობისა და დამამტკიცე მე ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა უფალო ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა რამე თუ უკეთუმცა გენება მსხვერპლი შემცა მეწირა არამედ საყვერთხი არ აქთნდეს მსხვერპლი ღმრთისა არს სული შემოსრული გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთთან არა შეურაცხოს კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენ იერუსალიმისანი მაშინ გთდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და
ღვთის მშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. Упало дидеба шенда გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. Упало дидеба шенда გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. Упало дидеба шенда გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. აგძლებს გადაცემას საპატრიარქოს ფონდ გამწვანე საქართველოს ორგანიზებით კვლავ გრძელდება გამწვანების აქციები პროექტის ფარგლებში ფონდის წევრები საბუთალოზე მდებარე წმინდა ანტონ მარტყოფელის სახელობის დაზრდრობდნენ და ნახოთ სიუჟეტი. საპატრიარქოს ფონდი გამწვანე საქართველო გამწვანების ღონისძიებებს აქტიურად აგრძელებს. 27 სექტემბერს ჯვართამაღლების დღესასწაულზე ფონდის ეგიდით თბილისის წმინდა ანტონ მარტყოფელის სახელობის ტაძრის ეზოს არაერთი ახალი ნერგი შეემატა. მონაწილეებმა დარგეს ვაზის როგორც სამხრეთ აფრიკული, ისე ამერიკული საღვინე და სასოფლე ჯიშები. აქციის ფარგლებში ტაძარს ასევე გადაეცა მრავალწლიანი მარადმწვანე ბალახოვანი მცენარე სტრელიცია, რომლის გავრცელების არეალი სამხრეთ აფრიკასა და მადაგასკარზე მდებარეობს. ღონისძიებაში წმინდა ანტონ მარტყოფელის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ანტონ ბეჟანიშვილი, ფონდ გამწვანე საქართველოს აღმასრულებელი მდივანი გოჩა არონიშიძე და მრევლი მონაწილეობდა. ჩვენთან ტაძარში საქართველოს საპატრიარქოდან მობზანდა ბატონი გოჩა არონიშიძე, რომელმაც მოგვიტანა სხვადასხვა ჯიშის ვაზები, სამხრეთ აფრიკული, კალიფორნიული, რომლებიც ჩვენი ეკლესიის ბაღში დაიდგა. მერა ფუტკარაძე, რომლის თავოსნობითაც და რომლის მიერაც იქნა მოტანილი ეს ნერგები, აგრეთვე დღეს ჩვენთან ბზანდება. უფალმა ინებოს, რომ თავოსნობა, რომელიც გოჩა არონიშიძის მიერ იქნა დღევანდელ დღეს ადრესატის შემოწეული, მთელ საქართველოში გავრცელდეს. ჩვენ საბურთალოზე ანტონ მარტყოფელის ეკლესიის ეზოში ჩემი მეგობრის მერა ფუტკარაძის დახმარებით დავრგეთ ვაზის ჯიშები. მიხარია, რომ
წლების უკან მე მქონდა პატევი დახმარებოდი ამას ნებართვით მისცემაზე, რა ხა შენებული იყო დღეს ეს ეკლესია, რომელიც საბურთალოზე არის ფაქტობრივად, ეს ეს სალოცავი არის მთელი უბნის, არის ძალიან ლამაზი. და ამ ჩვენ მაგას ბავაზება კიდევ უფრო გამშვენიერა. მამა ანტონი მე ვიცი ძალიან კარგად უნდა ყველაფერს, კარგი მოვლა იქნება ამასაც და იქნება ძალიან კარგი მოსავალიც იქნება ამას. და იქნება ფაქტობრივად ეს სანიმუშოთ, რომ შეხებაც მე ასეთი ენერგიებით შეურიონ ჩვენს კარტმჯიშებს. დღეს კიდე ჩვენ აქ მოვიტანეთ ძალიან ძირფასი ენერგიის სტრელეცია, რომელიც ახლა რამდენიმე ცოტა ხანში იყავილებს და ამშვენებს ამ ეზოს. სანამ სიტუარის იქნება გარეთ, ხოლო მე უცას 5 კადრის კიმიზებით უკვე მე შეიძლება მისი შეტანა სითბოში. ძალიან ბევრი ჯიშებია, ისე ჩამოტანას კიდევ ვაპირებ. ეკლესია პატრონობს, ავრცობს, ხალხი მოდის, ხედავს, როგორც დღეს ნახეთ აგერ, ვინც ხედავს, იმედია 5-10% მაინც რომ დაინტერესდება. გამწვანე საქართველო უსასყიდლოდ აგრძელებს ეკლესია მონასტრების ტერიტორიების და სხვადასხვა ორგანიზაციის, მათ შორის სკოლების, საავადმყოფოების, სასჯელ აღსრულების დაწესებულებებისა და საჯარისო ნაწილების გამწვანებას. ფონდი გამწვანების მომდევნო აქციას ვაზიანის სამხედრო ბაზაზე გეგმავს. ამა ანტონი საერთოდ მებაღე არის, წინამძღვარი ამ ტაძრის და საკუთარი ხელით აქვს გაკეთებული ეს ყველაფერი. ამ ანტონის ლოცვაკურთხევით მეც მაქვს მონაწილეობა მიღებული ამ ბაღის გაშენებაში და ეს სასიცოცხლო ენერგია, დადებითი ენერგია, პოზიტიური ენერგია შეიქმნა იმისათვის, რომ ხალხმა გაიხაროს, დაისვენოს, გაძლიერდეს, წმენდაში გამტკიცდეს, სიყვარულში გაძლიერდეს და იმედიანად რომ იცხოვროს ამ ქვეყანაზე. დღეს ანტონ მარტყოფელის ეკლესიაში ჩაურგეთ განსხვავებული ჯიშის ვაზები. მადლობა რომ მივიღეთ ამ აქციაში მონაწილეობა. საპატრიარქოს ფონდი გამწვანე საქართველო უწმინდესისა და უნეტარესის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის ლოცვაკურთხევით 2013 წელს დაფუძნდა. სადგადის ზღვარე ჩემს თავისუფლებას და უფლისნებას შორის. ადამიანისთვის ცათა სასუფეველი და ჯოჯოხეთი აქვე იწყება. რატომ ხვდებიან ადამიანები ისევ ჯოჯოხეთში? სოდვა ავტომატურად ნიშნავს ჯოჯოხეთს. ხომ შეიძლება ჩამოვიდეს ღმერთი? რწმენა არის დაჯერება უხილავისა. ვინ გვიწესებს თქვათ მიზანს? მიზანი სწორედ ეს ღმერთთან ყოფობა. ვისაუბრებთ ყველა თემაზე? არაფერი არ არის ადამიანზე უფრო მეტად ღირებული. თანამედროვე სამყაროს ჭირდება კი საერთოდ ღმერთი. აღარ არის საჭირო ჩემთვის ესე იგი ღმერთთან ურთიერთობა. მაინდამაინც ღმერთი რატომ იყო ქრისტე? ფასი ადამიანისა აქედან უნდა განისაზღვროს, რომ ღმერთი ხდება ადამიანი იმიტომ, რომ გადაარჩინოს. არსებობდა ისეთი დრო, როდესაც ღმერთი საერთოდ არ იყო? მე ზუსტად ვიცი, რომ ვერ ვცხონდები, თუკი ამ სწავლებას, ესე იგი, გადავუხვევ. იწყება ახალი გადაცემა, 3 წიდან იწყება ჩვენს არხზე. გადაცემის წამყვანი მარიამ გაბედაო და მისი თანაწამყვანი საბუთავოზე მდებარე მაცხოვრის ამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი კახაბრ გოგოტიშვილი. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. მადლობა სტუმრობისათვის. ფაქტობრივად ხა შინაურგვარემოს ხა ჩვენს ტელევიზიაშიც. მაგრამ აი ვიწყებთ, ძალიან სასიხარულოა რომ ახალ სეზონზე ახალი გადაცემა, კიდევ ერთი ახალი გადაცემა შეემატება ძალიან საინტერესო თემით. თუ რა თემაზეა ეს გადაცემა, მე მინდა მარიამ შენ კითხო და თავად მოგიყვე რა შინაარსის იქნება, იმიტომ რომ ის კითხვები, რომელსაც შენ დაუსვამ მამა კახაბერს თანაწამყვანს, ეს სპეციალურად შერჩეული კითხვებია, თუ რატო მე არ მინდა ამაზე ვისაუბრო, თავად მოგიყვევით ფორმატზე და შინაარსზე გადაცემის. გამარჯობა კიდევ ერთხელ, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მიხარია რომ ვარ თქვენი სტუმარი და ვარ შინაურულ გარემოში უკვე. ვართ ერთი გუნდი. რა შეეხება ჩვენს გადაცემას, პირველ რიგში მადლობით მინდა დავიწყო ჭილაძეების ოჯახის მიმართ, იმიტომ რომ მათ მოგვცეს საშუალება, რომ ეს სახელწოდება 3 წიდან იწყება, რომელიც მე ძალიან მიყვარს, გამოგვეყენებინა ჩვენი გადაცემის სახელწოდებად. ამ სახელზე მამა კახაბერი ძალიან კარგად საუბრობს, რომ რატო უხდება და როგორ უხდება ჩვენს გადაცემას და ამაზე მე დროს არ წაგართმევთ, ვისაუბრებ თემატიკაზე. საიდან გაჩნდა იდეა? ჩემს მოძღვარს მამა მიხაილ ფოფხაძეს, ჩვენი ტელეკომპანიის ხელმძღვანელს, ასე ვთქვათ, ძალიან სურდა რომ ჩვენს ტელევიზიაში ყოფილიყო ისეთი გადაცემა, სადაც ახალგაზრდებთან რაღაცა ხიდებს გავდებდით, ასე ვთქვათ, ჩანგრეულ ხიდებს
დღეს. Რაღაცნაირად ისეთი დამოკიდებულება აქვთ ახალგაზრდებს ბოლო დროს ეკლესიის დარწმენის მიმართ, რომ გვინდა, რომ ეს რაღაცა სიცარიელე მაქსიმალურად ამოვასოთ. თუმცა ისეც არ გაიგოს მაყურებელმა, რომ ახალგაზრდები არ დადიან თქვას ტაძარში და არ ყავთ მოძღვრები. მაგრამ აქვთ ბევრი კითხვები, ცოტათი კრიტიკული კითხვები, რაზეც ვერ იდებით ხოლმე საუბარს. მეც ცოტა არ იყოს უხერხულად ვბრძნობ ხოლმე თავს მამა კახაბერს, ცოტა ისეთ კითხვებს, რომ ვსვამ ხოლმე. თუმცა არასდროს არ უჭირს, რა თქმა უნდა, კითხვების გაცემა. და თან ვცდილობთ, რომ ჩვენს გადაცემაშიც ჩანდეს ახალგაზრდების აზრი. თქვა, გვაქვს ხოლმე ქუჩის გამოკითხვები, შემთხვევითი არჩეული, ეს არის დაგეგმილი. ეს უნდა მეკითხა, როგორ შეირჩევა ეს კითხვა, იმიტომ რომ შეიძლება ვინმე კითხვა გაუშვეს, რომ თუ მათ კითხვას არ დასვამდი, ხა თქვენ შეიძლება ჩასაფრებულ მოვარ, თქვენ შეფუთოთ, რომ მაინცა თქვენო აზრი გამოიყვანოთ. გასაკვირველია, ხო. მე ძალიან ბევრ ახალგაზრდას თან აქვს, თქვა, ურთიერთობა და აქედანაც მათი კითხვები, რაც არის ხშირად ვაჟღერებ. გარდა ამისა, გადაცემა რომ ჩაეშვება ეთერში, ჩვენ სოციალურ ქსელში ვიქნებით, TikTok-ზეც, Facebook-ზეც და იქაც აქტიურად შეუძლიათ მაყურებლებმა მოგწერონ. გარდა ამისა, აი ქუჩაში ვთქვათ რაღაცა თემა თუ არის, აი ვთქვათ ღმერთის არსებობის საკითხი, ხო? ამაზეც გვაქვს ხოლმე გამოკითხვა და ვცდილობთ რომ ახალგაზრდები შევარჩიოთ. რთულია ეს ქუჩის გამოკითხვები, ხშირ შემთხვევაში რაღაცა უჭირთ ხოლმე სტრაფად პასუხის გაცემა და უფიქრებლად, თუმცა მაინც გამოკვირვა არ მეპარება, იმიტომ რომ ღმერთი დაგვეხმარება. მამაკაცობა, მარიამ მახსენე ესეთი რამ არის კითხვები, რომელთაც გაურბივართ ხოლმეო. და შეიძლება ამ გაქცევების გამოც იბადება ეს კითხვები. სწორია, როცა გაორბივართ კითხვებს და არ ვცემთ, იმიტომ რომ ადამიანი შეიძლება ამით ეძიებს ღმერთს სწორად და შეიძლება იმ მომენტში გონდა რომ ჩასაფრებული, მაგრამ ერთმა პასუხო შეცვალოს. თქვენ როგორც მოძღვარს ამის გამოცდილება გაქვთ? თან მე ვიცი რომ მოძღვრების შეაჩერეთ, რომელიც ამ კითხვებს არ გაორბი ხოლმე და აი გითხარი გადაცემაზეც, სახელწოდებაზეც, მარიამ აღნიშნე მამაკახაბურის კარგი დამოკიდებულება ხო და აი ამ კრიტიკული კითხვების გაქცევამ ხო არ დააგროვა მე ეს კითხვები ხშირად. მე მინდა გითხრათ, რომ ოდესაც ამ გადაცემის ჯერ პირველ რიგში მოგესალმებით, მეც თქვენს მაყურებელს მივესალმები და აი მახსენდება, ოდესაც მამა მიქაელმა და დამირეკა წეღან ახსენა მარიამმა და მთხოვა რომ ესეთი გადაცემისთვის რაღაც ამზადებას იწყებდნენ და რაღაცა თათბირი შევიკრიბეთ სათათბიროთ. სწორედ მაშინ იყო საუბარი ამაზე, რომ არის რაღაცა კითხვები დაგროვილი საზოგადოებაში, რომელსაც ხან ირიბად სვავენ ეს ადამიანები, ხან რაღაცა ვიტყვი პირდაპირ და უტიფრად სვავენ, იმიტომ რომ სინამდვილეში შინაარსი კი არ აინტერესებთ, რას უპასუხებს ეკლესია. ხო, ეს არის რაღაცა ინტრიგნულად დასმული კითხვა, რომელზედაც შენ პასუხი არ გაინტერესებს, უბრალოდ ჩაიარე და წახვედი. Ну, გულისხმობ ვიღაც არიან ასეთი კატეგორიის ადამიანები ჩვენ და სამწუხაროდ, მაგრამ კითხვა რომელიც მართლა გულწრფელად აინტერესებს ადამიანს არ შეიძლება გაექცია ამ კითხვას. აუცილებლად უნდა უფრო როგორი მწარეც არ უნდა იყოს პასუხი, შეიძლება პირადად შენაც გეხებოდეს, მე ჩემს თავზე გულისხმობ ამ შემთხვევაში, ბოდიში თუ გაქვს მოსახდელი, ბოდიშიც უნდა მოიხადო. ეს არის ჩვენი ეკლესია, ეს არის ჩვენი ეკლესიური ცხოვრება. სხვანაირად არ შეიძლება. არ უპასუხო, გაექცე, დაემალო, უთხრა რომ მე შენ არ გადაგელაპარაკები თუ ასეთ კითხვას დამისვავ, ეს არ არის სწორი და მე მახსენდება ძალიან ბევრი რამ აი იქცევ სახარებიდან, ბუნებრივია რომ მაცხოვარი არასდროს არ დამალვია არც ერთ კითხვას და არც ერთ კითხვას თქვათ არ ჩაუტარებია ისე რომ პასუხი არ გაეცა მისთვის, ასე რომ ჩვენ კითხვებზე პასუხი გვაქვს რეალურად. შეიძლება მე არ მქონდეს ერთ პიროვნებას ყველაფერზე პასუხი, იმიტომ რომ რაღაცა არ მქონდეს საკითხული, რაღაცაზე არ მქონდეს ინფორმაცია, მაგრამ ამისთვის არსებობს პასუხი, რომ არ ვიცი ბატონო, ვიკითხავ გამოცდილ ადამიანებთან, არ არის ნამდვილად ეს სირცხვილი, ასე რომ ჩვენს გადაცემაში შეიძლება ეს უხერხული მომენტი, თითქოს და უხერხული მომენტი დადგეს, რაღაცა ისეთი კითხვა დასვა, რომელზედაც პასუხი არ მექნება, მაგრამ იქვე გავცემ პასუხს, რომ ამ კითხვაზე შემდეგი გადაცემისთვის მოემზადები. ან კომპეტენტურ საზოგადოებას ვიპოვი, ვინც გამცემს პასუხს, ან მე თვითონ მოვიძიებ წიგნებში და წმინდა მამებში, თუ აი გააჩნია კითხვის შინაარს. ამიტომ ეს რითიც დავიწყე, მაპატიეთ იმას ვიტყვი, რომ მამა მიქაელთან როცა დავსხედით, აი ჩვენი თათბირის პირველი თემა ეს იყო, რომ აი დაგროვილი ამ კითხვებზე გაგვეცა პასუხი, განსაკუთრებით ახალგაზრდობას, რომელსაც უჭირს რაღაცა თითქოს ბარიერი აღიმართა და რაღაცნაირად უჭირს ამ ბარიერის გადალახვა, გავცეთ ამ კითხვებზე პასუხი. ესეთი იყო იდეა. თუ ადამიანსგან არ მიიღებს შესაბამისად პასუხს, ვინც ამ საკითხში კომპეტენტურია, შემდგომ უკვე ცდილობ, რომ სხვებისგან მიიღო და ასეთ შემთხვევაში შეიძლება მარტივად გზასაც დე და არასწორი ინფორმაცია მიიღო და შემდგომ უკვე სხვა წარმოდგენები შეიძლება შეგექმნას. დიახ, რა თქმა უნდა, სწორს ბრძანებთ. ამიტომაც არის ეს გადაცემა სწორედ ამას ემსახურება, რომ
პასუხი მიიღონ ეკლესიისგან და არა კონკრეტულად თქვა ამ შემთხვევაში მღვდელი კახაბერისგან ან თქვა მარიამისგან ან ვინმე ან ჩვენ საეკლესიო პასუხებს წმინდა წერილზე დააყრდნობით წმინდა მამათა ნაზრებს თუ ვუპასუხებთ არა გვაქვს ჩვენ უფლება რომ ახლა მე ჩემი მოსაზრებები ვაფრქვიო ამ ეთერში იმიტომ რომ ეს გადაცემა იქნება სრულად დაყნო მისი საძირკველი და საფუძველი იქნება რა თქმა უნდა წმინდა წერილი წმინდა მამათა სწავლება და ყველა კითხვა ჩვენ ბუნებრივი აქედან ვპასუხებთ. სამი წიდან ამ ყველაფერზე რა თქმა უნდა პასუხი დაეცემა, იმიტომ რომ სწორედ აქედან იწყება ადამიანისთვის სამთხის კარის შეღება. არ არის საოცრებელი გარდაცვალების დროს დადგეს ეს საკითხი, ხო მანამდე არის სწორედ დამოკიდებული ჩვენი ცხოვრების გზაზე. სამთხის კარი გაიღოს ხო მამა? ეგეც სასურველია. სამთხის კარი აქ მიწაზე მყოფებმა უნდა განვლოთ შესაბამისი სწორი გზა. აი ეს წეღა მარიამ ახსენა რომ ეს სათაური ამ გადაცემის ამაზეც დიდი მსჯელობა იყო და საკმაოდ რწელი დრო გავიდა სანამ მივიდოდნენ ამ დასკვნამდე მე ნაკლები მონაწილეობა მაქვს ამაში მიღებული. და როდესაც მარიამმა დამირეკა მითხრა რომ აი ესეთი სათაური გადავწყვიტეთო ბუნებრივია მე ძალიან მომეწონა. და იმიტომ რომ ეს გამოთქმა რაღაცა ფორმულირება რომ ადამიანს რომელსაც გონია რომ რაღაცა გარდაცვალების შემდგომ დაიწყება მისთვის ახალი ცხოვრება სინამდვილეში აქედან იწყებს მზადებას იმ გარდაცვალებისთვის რომ როგორი ცხოვრება დაიწყება მისთვის მომავალში და ეს იქნება სიხარულის თუ ეს იქნება თქვათ მწუხარების აი ცა მიწიდან იწყება სწორედ აი ეს ფორმულა არის პირდაპირ გაჟღერებული შესაბამისად ამ კითხვებსაც იმისთვის ვსვავთ ამ გადაცემასაც იმიტომ ესე იგი იწყებს ეს ტელევიზია რომ დაიწყოს ადამიანისთვის აქ დაიწყოს ის სიხარული რომელსაც ჩვენ უნდა ველოდეთ მარადისობაში. მარიამ, რამდენიმე დღეში მკვენახავს საზოგადოება გადაცემებს და გაერკვევა რასია. მოდი მაინც გავაცნოთ ცოტა ფორმატი, რა ფორმატიც იქნება. მამაკახაბერი იქნება სტუმარი თუ დანაწამყვანი. თუმცა კითხვებს შენს სვამ მამაკახაბერი და ფორმატი დაახლოებით გითხარი სანამ ნახავთ ცხადია? დიახ, რასაკურველია ფორმატზეც ბევრს მსჯელობდით სიმართლე რომ გითხრათ. საბოლოოდ ჩამოვყალიბდით მსგავს ფორმატზე რომ მამაკახაბერი იყოს თანაწამყვანი, რადგან კომპეტენტური ადამიანის პასუხებია საჭირო და თან ისეთი აი მამაკახაბერი ამბობდა რამდენიმე წუთის წინ რომ ჩვენო წმინდა მამების წერილებს დავეყნობით, სახარებას დავეყნობით, მაგრამ ამას ისე მარტივად ხსნის მამაკახაბერი რომ ახალგაზრდებისთვის მაქსიმალურად გასაგები ეს არ არის რთული და გასაგები ენით არის. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ მამაკახაბერი იქნება ჩვენი გადაცემის თანაწამყვანი. რა შეეხება გადაცემის ფორმატს, ანუ თავში დაისმევა საკითხი, შემდეგ იქნება ვთქვათ ახალგაზრდებში გამოკითხვა ამ საკითხზე, რას ფიქრობენ, უკვე ამ თემით შემოუფრუნდებით ხოლმე ეთერში მამაკახაბერთან. ანუ გვაქვს ერთი თემა, მიეწონება ერთი გადაცემა. დიახ, ერთი თემა მიეწონება ერთი გადაცემა, რომ არ იყოს დამღლელი. სხვადასხვა თემა რომ არ იყოს და რაღაც დიდი ინფორმაცია არ შევიდეს მაყურებლის გონებაში. და არ იყოს ძალიან დიდი გადაცემაც რა. სადღაც 25 წუთზე, 9:00-ზე მეტი არ იქნება გადაცემა, რომ არ გადაღალოს ჩვენი მაყურებელი. შეიძლება დიახ, დიახ, ხო. და რა თქმა უნდა, ეს შეკითხვები შემდგომ უკვე გასაკვირველია გაჟღერდება. კი, კი, კი. ჩვენ ძალიან გვინდა და აქედანაც ვთხოვ ჩვენს მაყურებელს, რომ მაქსიმალურად იაქტიურონ, მოგწერონ კითხვებს, ნუ მოერიდებათ ჩვენ ყველა კითხვის გაჟღერებისთვის, მზად ვართ, ის კი რა ათეისტების შეკითხვებსაც კი უპასუხოთ, არა ბაბაკახაბე? დიახ. მარიამ, ახლა მე გამიშთა ეს კითხვა და მე თუ გამიშთა ლოგიკურად შეიძლება მათ ვინც მამაკახაბერმა ბზანა რო ხანდახან კითხოს იმიტომ რომ პასუხი არ ადარდებთ მაგრამ აი გამოგიჭირონ შეიძლება გავუშვათ კითხვა რომ აი ეს კითხვები როგორ შეირჩევა ვინ აგზავნის იმიტომ რომ და მეორე საკითხი ამაზე ვილაპარაკეთ ჩვენს ტელევიზიას მაინც უმრავლეს შემთხვევაში ცხადია არის გამონაკლისები უყურებს ის საზოგადოებამ ის დადის ეკლესიაში აინტერესებს ეკლესიური ცხოვრება აინტერესებს ღმერთი როგორ მივაწვდენთ ჩვენ ამ გადაცემით და ჩვენი ტელევიზიის საშუალებით მას მათ ვინცაც არ აინტერესებს ეკლესია და იმიტომ რომ გარკვეულწილად ხო ეს ხალხია მაინც რაღაც კაიგაგების ამბები თუმცა იგივე ეკლესიაში არიან ხალხი რომელსაც კითხები აქვს და ვერ ბედავს ან ძალიან გაუხარდება შეიძლება ხო ხალხი ერიდება კიდევაც ხო და გონია რომ ეხლა მე თუ მეზიარებოდი ეს კითხვა გამიშთა ვაიმე არ ცემონ ამის გამო და არ შეიძლება კი
კი. გიპასუხებთ ამაზე. ერთი საიდან ჩდება ეს კითხვები? ეს არის ვთქვათ აი სხვადასხვა მოძღვარს ვესაუბრები, რომ ახალგაზრდებს რა კითხვები აქვთ. ძირითადად ჩემი ეს არის გამოწვევა, რომ ახალგაზრდებს მე თვითონ სამი შვილი მყავს, მე ოთხეს ველოდები და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდებს ყველა კითხვაზე ქონდეთ პასუხი და არ გაუჩნდეთ რაღაცა ეს ეკლესიისკენ ზურგის შექცევის სურვილი. ამიტომ სულ ვესაუბრები მოძღვრებს ახლა ჩემი მეგობრებიც მამაკახაბერის მრევლში არიან, თქვათ, და სულ მაქვს ხოლმე მათთანაც საუბარი, რომ აი რა შეკითხვები აქვთ მათ გარშემო, მათ მეგობრებს რა შეკითხვები აქვთ გარდა ამისა. აი როგორც კი ჩაეშვება გადაცემა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი შეკითხვა შემოვა ახალგაზრდების მხრიდან და რაც შეეხება როგორ მივაწვდენთ მათ ხმას, სწორედ იმიტომ, რომ ჩვენი ტელეკომპანიის მაყურებელი მაინც ასე თუ ისე შეიძლება ჩაითვალოს, რომ მრევლი უფროა და აღსარებელი უფროა და მაზიარებელი უმეტეს შემთხვევაში. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ძალიან აქტიურად TikTok-ი ავითვისოთ, განსაკუთრებულად სადაც ყველაზე მეტი ახალგაზრდა არის მსმენელი და მაყურებელი, მაქსიმალურად მარტივად და მოკლედ მივაწოდოთ, ანუ გადაცემის ჭრები დაიდოს ხოლმე და ვთქვათ მე სრულ ვერსიას ნახავენ ჩვენ სარხზე ან YouTube ბარხზე და შესაბამისად აი ყველანაირად ვეცდებით, რომ ყველა არხი და ყველა საშუალებით მივაწოდოთ მათ ჩვენი ხმა. და სანამ TikTok-ზე გადავლენ, თავარი არ გვითქავს. როდის, რომელსაც როდიდან და რა დღეებში და რომელსაცე იქნება გადაცემა. კი ბატონო, ამ კვირაში უკვე 4 შაბათიდან დაიწყება ჩვენი გადაცემა, ჩაეშვება ეთერში. საღამოს 8 ნახევარზე იქნება ყოველ 4 შაბათს გადაცემა 3-დან იწყება და ძალიან დიდი იმედი მინდა გამოვთქვა, რომ მაყურებელი ბევრი და დიდი მაყურებელი და ბევრი გულშემატკივარი ეყოლება ამ გადაცემას. და რაც თავარია, ბევრ ადამიანს შეუცვლის ასრს ეკლესიის და რწმენის მიმართ უკეთესობისკენ, რა თქმა უნდა. და კითხვებზე პასუხებს მიიღებ. ერთი კითხვა ახლა შემიძლია დაგიტოვოთ გადაცემისთვის, ახლა არ გამცეთ, თუმცა მამაკახაბერს ამ კითხვაზე შეიძლება გაუწევს პასუხი, მაგრამ აი თქვენ ბძანეთ მარიამ, რომ მე ვეკითხები ხოლმე ჩემს ნაცნობებს, მოძურებს და მე რადგან ამ ტელევიზიაში მუშაობ, რაღაცა ის ბეჭურ დაუნსოთ კითხვა. ხან ჩასაფრებულებს, ხან ინტერესებს და მეორე თქვენ თუ ეს კითხვა არ დასმულა, მეორე დასვით. აა დაიბადა ადამიანი, რომელიც ცხოვრობს სადღაც, რომელიღაც კონძულზე, საერთოდ არ იცისო ქრისტიანი ღმერთი და არ იცის ბიბლია და რა დააშავ იმან და რატო ვერ ცხონდება, თუ არ არის ქრისტიანი და არ იცისო ქრისტიანობა არსებობს. ეს კითხვა ალბათ ბევრჯერ მოგისმენიათ. და აი, მე შეგიძლია ბევრჯერ ვიკითხოთ ჩემთვის, გადმომიცია ბევრი მოძრაში და შეიძლება ეს კითხვა და ერთ-ერთი ახალგაზრდების კითხვა გაითვალისწინოს. ძალიან საინტერესო არის ის გამოკითხვები, ქუჩის გამოკითხვები, რომელსაც თქვენ წარმოებთ და ძალიან მაინტერესებს დამოკიდებულება როგორი არის ახალგაზრდების მხრიდან. ხშირ შემთხვევაში გაურბიან რაღაც დაკიბულოთ გულწრფელად გეტყვით, იმიტომ რომ მე თვითონ ვიყავი ამ ქურჩის გამოკითხვებზე გასული და მე რო არ მქონდეს ამის გამოცდილება, არ გეტყოდით. ძალიან გაგვიჭირდა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში უცაბეთ კითხვებს გაურბიან და არა ვთქვათ მხოლოდ ეკლესიას. რაღაცნაირად აი დაბნეულობას იწვევს პირდაპირ ადამიანთან მისვლა და რაღაცა შეკითხვის დასმა. თუმცა არიან ადამიანები, ვინც მზად არიან რომ გიპასუხონ. ზოგი დაუფიქრებლად, ზოგიც დაფიქრებლად, საკმაოდ საინტერესო ასრს აყალიბებენ, რასაც მაყურებელი ჩვენს ეთერში ნახავს. კი ბატონო, მე მაინც ფიქრობ რომ სასურველი იქნება, ჩვენ გვექნება ბუნებრივი ამის საშუალება, რომ მოგვწერონ ეს კითხვები, იმიტომ რომ ბევრად უფრო ადვილი იქნება მათთვის რაღაც ხანდახან არ უნდა ადამიანს კადრში გამოჩენა და ესე კითხვის დასმა შეიძლება რაღაც ესიცხებოდეს კიდეც რაღაცა და ამიტომ წერილობით ყოველთვის უფრო ადვილი იქნება. რაც შეეხება მოლოდინებს კახა, რასაც მეკითხები, მე ასეთ რამეს ვფიქრობ, რომ ჩვენი ეს გადაცემა რო არ დაემსგავსოს რაღაცა ცალკარში თამაშს, რომ მხოლოდ ჩვენ ვაწვდით, ეს უნდა იყოს რაღაცა ორმხრივი თანამშრომლობა ჩვენი მაყურებლისა და ამ შემთხვევაში ჩვენი გადაცემისა და დიდი იმედი მაქვს, რომ ბევრი ადამიანის გულში რაღაცა გაღვივდება სარწმუნოებრივი საკითხი ამ კითხვებზე გაცემით, პასუხის გაცემით და ძალიან ბევრ ადამიანში რაღაცნაირად კმაყოფილება შემოვა, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც ადარდებდა. აქ ჩვენ არ განსაზღვრავთ ახლა ეკლესიაში მყოფია თუ ეკლესიის გარეთ მყოფია, ხო, მრევლია, არამრევლია, საკუთარი შვილები, აი ჩემ შვილებს გულისხმობ, ღვთლის ოჯახში გაზრდილები არიან, მაგრამ მათაც დაუსვამთ საკმაოდ კრიტიკული კითხვები პირადად ჩემთვის, თავიანთი მოძღვრებისთვის, ვისთანაც დადიან. შესაბამისად,
ეს კითხვები მართლაც არსებობს, მეც გამჩენია ასეთი კითხვები, ეხლაც მიჩნდება. ღმერთმა დაგვიფაროს, რომ კითხვა არ გაგვიჩნდეს. აუცილებლად უნდა გაგვიჩნდეს კითხვა, აუცილებლად უნდა გვაინტერესებდეს პასუხი რაღაცა კითხვებზე და ასე ხდება ადამიანის განვითარება და ასე ხდება ადამიანის წინსვლა. ასე რომ არ იყოს ეს რომ არ დაემსგავსოს ცალკარში თამაშს, როგორც გვეკითხარით, მე ვფიქრობ, რომ თანამშრომლობა იქნება ორმხრივი და ამისი დიდი იმედი მაქვს. დასვით კითხვები, გადაცემაში გიპასუხებენ. მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა თქვენ რომ მოგვეცით საშუალება, მოგვეყოლა ჩვენი ამბის. დანარჩენს ოთხშაბათიდან და ოთხშაბათობით მოისმენს მაყურებელი. მაშასე, როგორც გითხარით, იწყება ახალი გადაცემა, სამი წიდან იწყება ჩვენს არხზე, გადაცემის წამყვანი მარიამ გაბედაო და მისი თანაწამყვანი საბუთავოზე მდებარე მაცხოვრის ამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი კახაბერ გოგოტიშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები. რამდენიმე წუთში დავუმატებით. სადგადის ზღვარი ჩემ თავისუფლებას და უფლისნებას შორის. ადამიანისთვის ცათასასუფეველი და ჯოჯოხეთი აქვე იწყება. რატომ ხვდებიან ადამიანები ისევ ჯოჯოხეთში? სოდვა ავტომატურად ნიშნავს ჯოჯოხეთს. ხომ შეიძლება ჩამოვიდეს ღმერთი? რწმენა არის დაჯერება უხილავისა. ვინ გვიწესებს თქვათ მიზანს? მიზანი სწორედ ეს ღმერთთან ყოფობაა. ვისაუბრებთ ყველა თემაზე? არაფერი არ არის ადამიანზე უფრო მეტად ღირებული. თანამედროვე სამყაროს ჭირდება კი საერთოდ ღმერთი. აღარ არის საჭირო ჩემთვის ესე იგი ღმერთთან ურთიერთობა. მაინდამაინც ღმერთი რატომ იყო ქრისტე? ფასი ადამიანისა აქედან უნდა განისაზღვროს, რომ ღმერთი ხდება ადამიანი იმიტომ, რომ გადაარჩინოს. არსებობდა ისეთი დრო, როდესაც ღმერთი საერთოდ არ იყო? მე ზუსტად ვიცი, რომ ვერ ვცხონდები, თუკი ამ სწავლებას ესე იგი გადავუხვევ.
ერთლოვნების დილა კვლავ პირდაპირ ეთერშია. ჩვენ სტუმარი გახლავთ პროფესიული კოლეჯ სპექტრის დირექტორი მათე ტაკიძე და მასთან ერთად ვისაუბრებთ პროფესიული განათლებისა და პროგრამების პოპულარული პროფესიების შესახებ და ზოგადად დასაქმების ბაზარით საქართველოში თუ როგორია ამ ყველაფერზე. რა თქმა უნდა, პასუხს გაგცემთ ჩვენ სტუდიის სტუმარი. დილა მშვიდობის, მათე, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან მახარებს თქვენ მოსვლა, იმიტომ რომ არაერთი სიახლე გაქვთ, რომელიც ჩვენს მაყურებელს უნდა გავეცნოთ. უპირველესად მოგესალმები და კიდევ ერთხელ მადლობა ერთლოვნებას, იმიტომ თქვენ მუდმივად აპელირებთ განათლების სისტემაზე, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და პოპულარიზაცია არის ახალგაზრდებისთვის და მადლობა ამისთვის თქვენ. რაც შეეხება მიმართულებებს, არის ძალიან ბევრი საინტერესო მიმართულება და მინდა მაყურებელს უთხრა, რომ აი მაგალითად დღეს არის მიმდინარე რეგისტრაციები, ისწავლი და დასაქმდი, რომელიც არის მერიის დაფინანსებით, თბილისის მერიის დაფინანსებით, ანუ ნებისმიერ მოქალაქეს, რომელსაც სურს, რომ მიიღოს ახალი უნარები და მოემზადოს და დასაქმდეს, ამის სრული საშუალებები არსებობს. მით უმეტეს მე მინდა ვთქვა, რომ დღეს ბაზარზე არის საოცრად დიდი მოთხოვნილება ქართულ ბაზარზე. ანუ ბიზნესს ჭირდება ძალიან ბევრი მაღალი დონის პროფესიონალი, არის ბევრი ვაკანსიები, უბრალოდ ამას ჭირდება ადამიანები მოვიდნენ ჩვენამდე, მიიღონ შესაბამისი განათლება და შემდეგ ძალიან წარმატებულად დასაქმდნენ. მოთხოვნები ბოლო პერიოდში ძალიან გაიზარდა, ჩვენ რეფორმების მთელი ესე ვთქვათ მიმართულებები ჩავატარეთ, ეს იქნება, ეს არის ინტეგრირებული განათლება, როცა უკვე 10 კლასიდან ბავშვებს შეუძლიათ რომ 10, 11, 12 კლასები დაამთავრონ პროფესიული განათლების სისტემაში, გახდნენ პროფესიონალები და პარალელურად მიიღონ საშუალო განათლების სასკოლო ატესტატი. ეს რეფორმის ახალი ტალღაა და ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან წარმატებული, იმიტომ რომ მოთხოვნა ძალიან დიდი არის და შესაბამისად მინდა ვთქვა, რომ ეს რეფორმა ძალიან წარმატებით მიმდინარეობს. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, არსებობს ძალიან დიდი დაინტერესება პრაგმატული მოსაზრებებით უკვე და რომელიც დღეს მოდის საქართველოში, მათ უნდა პროფესიული განათლების მიღება. ძალიან მოკლე ვადაში რა არის პროფესიული განათლების ხიბლი? ანუ მოკლე ვადაში ღებულობ განათლებას, მოკლე ვადაში ხდები პროფესიონალი და შესაბამისად საქმეები. მით უმეტეს ანაზღაურების სისტემას თუ გადავხედავ, დღეს ქართულ ეროვნულ სივრცეში, ქართულ ბიზნეს სივრცეში არის საკმაოდ სოლიდური და ამისთვის აღარ გჭირდება აუცილებლად მოიძიო უცხოური რომელიმე ქვეყანა, სადაც შეიძლება წახვიდნენ და ასაკვნე, იმიტომ რომ დღეს ქვეყანას აქვს შესაბამისი ბიზნეს განვითარების პირობები. ბიზნესი ჭირდება პროფესიონალ კადრებს. თავი არის რა, მიიღო ეს განათლება, ჩამოყალიბდე, კონდეს პრაგმატული ჩამოყალიბებული აზროვნება და დამერწმუნე, რომ ეს წარმატება ძალიან მარტივად მოდის ნებისმიერ მოქალაქემდე. მით უმეტეს სახელმწიფო მთავარი დონორი ამ შემთხვევაში და ნებისმიერ მოქალაქე, სადაც არ უნდა იყოს საქართველოს ნებისმიერ კუთხეში. ეს არის ქალაქები, დაბები თუ სოფლები, მათ შორის უკვე ყველგან არის ხელმისაწვდომობა პროფესიულ განათლებაზე, დაფინანსებულია სახელმწიფოს მიერ, არჩევანი არის საკმაოდ დიდი. ეს არის სოფლის მეურნეობა, ეს არის IT ინჟინერი, ეს არის სამშენებლო ინჟინერი, ეს არის სამედიცინო მიმართულებები, ეს არის ავტომიმართულებები, ანუ ყველა მიმართულებაზე და მათ შორის სოფლის მეურნეობა ბოლო პერიოდში, რომელიც ძალიან განვითარდა და მე აქ არ შეიძლება რომ მცირე ესე ვთქვათ ეს არ გავაკეთო, რომ ისი უწმიდესობა სადღაც დაახლოებით ალბათ 20-25 წუთს უკან ძანებდა, რომ სოფლის მეურნეობის განვითარება ეს არის უპირობო, იმიტომ რომ უნდა განვითარდეს ჩვენ აგრარული მეურნეობის ქვეყანა ვიყავით მთელი ცხოვრების განმავლობაში. ხო და დღეს ეს დაიწყო, ეს პროცესი სხვადასხვაგვარად და მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი მოტივაცია, ძალიან ბევრი ინვესტიცია იდება და შესაბამისად კადრები ჭირდება ამ ბიზნესებს, ამ სოფლის მეურნეობის მიმართულებით ლებაში ბევრი ადამიანი უნდა დასაქმდეს და მათ შორის ადგილები ძალიან მთავარია, ადგილობრივი რაც მთავარია ქვეყნის მოქალაქე და აღარ არის საჭირო რომ აუცილებლად ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი რომ მოწევა კი არ ჭირდება, ჩვენ შეგვიძლია დღეს გვაქვს ამის საშუალება, ადამიანური რესურსი გვაქვს, ინტელექტუალური რესურსი გვაქვს, ძალიან მაღალი დონის ლაბორატორიული მოწყობილობა გვაქვს და შესაბამისად აღჭურვილობა გაგვაჩნია, ამიტომ დღეს ჩვენ ძალგვის ადგილზე ქვეყანაში მოუამზადოთ ის კადრები რომელიც ჭირდება ზუსტად ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის, იმიტომ რომ ნებისმიერი დასაქმებული მოქალაქე არის ქვეყნის წარმატება. ნებისმიერი ბიზნესის განვითარებას ხელს უწყობს პროფესიონალ კადრები და მე გაეროს დასკვნას ვეტყვი მოსახლეობას, 20 წელს დაიდო ეგეთი დასკვნა, რომ საქართველოში არ არის იდეების, პროექტების და ფინანსური შესაძლებლობების პრობლემები, არამედ არსებობს ადამიანური რესურსის გადამზადების, ანუ თავარია რომ ადამიანური კაპიტალი მოამზადოს, ჩვენ ადამიანებს მივცეთ საშუალება, რომ მოემზადონ პრაგმატულად, ჩამოყალიბდნენ და ამერწმუნოთ, რომ შემდეგ განვითარებას თვითონ პოვებენ, იმიტომ რომ ჩვენს გარეშეც კი მათ ასაქმებენ. ჩვენც რომ არ დავეხმაროთ, შემდეგ მიუხედავად იმის, რომ ვეხმარებით და შუამდგომლობას უწევთ ბიზნესებთან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბიზნესთან გვაქვს ყოველდღიური მჭიდრო, ძალიან ახლო ურთიერთობები, მათ ჭირდებათ ეს ადამიანები, მაგრამ როგორც კი პროფესიონალს ხედავენ, დამერწმუნოთ, რომ როცა კურსი დამთავრებული არ არის უკვე ადამიანები
ადამიანები დასაქმებული იყო, მიყავთ, ეძიებენ, უთანხმებენ, კონტრაქტებს უფორმებენ და ასე შემდეგ. ამიტომ მინდა ახალგაზრდობას რა განსაკუთრებით, რომ დღეს როცა მე მეუბნებიან, რომ აი სამსახურის პრობლემა არსობს, გააჩინია რა ქსურს, რა გინდა, თორე სამსახური როგორ არ არის, ვაკანსები ძალიან ბევრია, სამსახური ძალიან ბევრია, შესაბამისი სასწავლო სივრცეები ძალიან ბევრია, სადაც შეიძლება მიიღო ეს ცოდნა და განვითარდე, ამიტომ რატომაც არა თუ ამის სურვილი გააჩნია. თქვენ ახერხებთ იმას, რომ წერენ რეგიონები ახსენეთ, რომ ეს პროფესიული განათლება შეიძლება საგვარად ყველასათვის ხელმისაწვდომი მიიღოს და რამდენადაც ვიცით, ფილიალი იხსნება კიდევ საჩხერეში. კი, ჩვენ ვაკეთებთ ახლა უკვე ოქტომბრის თვეში გავხსნით, ოქტომბრის მეორე ნახევარში გავხსნით საჩხერეში და რატო? ჩავატარეთ კვლევები, ეს არის ჭიათურის საჩხერისა და ოონის ახლომდებარე რაიონები, სადაც ძალიან დიდი მოთხოვნარი ბიზნესიდან და ადგილობრივი თვითმმართველობებიდან გამომდინარე, ქედა რომ დეფიციტი არის პროფესიონალ კადრების, ეს იყო თხოვნა, შენობა გადმოუქცა, ანუ ძალიან კარგი თანამშრომლობა გამოგვივიდა თვითმმართველობასთან, დანარჩენის აღჭურვის ნაწილში ჩვენ შევედი და ანუ ინტელექტუალური, ეს არის პროგრამული თუ ასე შემდგომ, რა თქმა უნდა წინასწარი კვლევები ჩატარდა, მათ შორის ბიზნესთან შეხვედრები, სკოლებთან შეხვედრები, მოსახლეობასთან შეხვედრები, ერთობლივად ჩამოვყვებით რა პროფესიები ჭირდებოდა და გვინდოდა და მე თქვენი ერთერე საშუალებით მინდა გადავხედო მადლობა განსაკუთრებით თურქეთის საერთაშორისო თანამშრომლობის პოსტიკას, რომელიც დაგვეხმარა და ეს ლაბორატორიის აღჭურვა გაგვიკეთა უთანამედროვე დონეზე და საჩხერეში დღეს გვაქვს სასწავლო ტრენინგ ცენტრი კოლეჯ სპექტრის, სადაც შევლენ ნებისმიერ მოქალაქეს, როგორც ადგილობრივს, ესევე ჭიათურის ცხოვრებს, ესევე ონის და სხვა ახლომდებარე რაიონების ცხოვრებს, ძალოს და ყოველგვარი გადასახადის გარეშე მოვიდნენ ადგილზე, მიიღონ ის სასურველი პროფესია, რომელზედაც იმ რაიონებში არის ძალიან დიდი მოთხოვნა და შესაბამისად დასაქმება ადგილზევე მოხდება. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს მიმართულები განავავითაროთ, ახლა ატენში ვიწყებთ, ძალიან საინტერესო თემას ვაკეთებთ, ქვის მხატვრული დამუშავების მიმართულება, მათ შორის საეკლესიო და რელიეფური, ბარელიეფური ჩუქურთმები და ასე ამის გვინდა რომ ის გავაკეთო და ყველაზე მთავარი რა, რომ ყავს საოცარი ადამიანი, რომელიც ამაში ჩართულია და ფრანგი მეგობრები, რომელმაც გადაწყვიტეს, რომ ატენში მზად არიან ისინი, გაიღონ ინვესტიცია, ააშენონ ანუ სასწავლო ტრენინგ ცენტრი და როცა ისინი ჩამოვიდნენ და ნახენ თუ როგორი დიდი სკოლა აქვს საქართველოს განსაკუთრებით ქვის მიმართულები და თორნიკე, რომელიც არის პედაგოგი, სხვათაშორის სამების სკოლაშია, წმინდა სამების სკოლაში არის გაზრდილი და ეს არის საუკეთესო სპეციალისტი ქვის მიმართულებაში, უფრო ჩვენ გვიდა სისტემურად ვაქციოთ, ეს ყველაფერი ჩამოვაყალიბოთ, მიღება გამოვაცხადოთ, უფასოდ იქნება სწავლება და ამან ვიცით საშუალება განვავითაროთ, მეტუმეტეს ფრანგებსაც დიდი გამოსტილება აქვს, ჩვენ ძალიან დიდი სკოლა აქვს შესაბამისად ამ მიმართულებს, ამიტომ ჩვენ ვეძებთ ისეთ მიმართულებებს, სადაც დასაქმება იქნება, სადაც ძალიან დიდი მოთხოვნილება ჩდება და ამის განვითარება გვინდა. ისევე როგორც ქალთა მიმართულების ნარატივი გავაკეთეთ, ახლა კერამიკის სკოლა გავაკეთეთ ჩვენ, სადაც უდიდესი მოთხოვნა ქალბატონების მხრიდან, ანუ შემოსა დამატებითი შემოსავლის წყაროებს ვიძიებთ, რომ დიესახლისებს ჰქონდეთ საშუალება განათლების მიღების და შესაბამისად თავისი შემდეგ ცოდნით მიიღონ დამატებითი შემოსავალი თავისი ოჯახების განვითარებისთვის და მინდა გითხრათ, ახლა ვაცხადებთ მიღებას და უკვე შევსილია ჯგუფები, იმდენად დიდია განაცხადები და ეს מחარებს, იმიტომ რომ მარტო ამაზე არის, ჩვენ 24 ავტორიზებული პროფესია გვაქვს გრძელვადიანი, 24 ავტორიზებული პროფესია გვაქვს მოკლევადიანი და ყველა პროფესიაზე მინდა გითხრათ, რომ მოთხოვნა არის ძალიან დიდი, კონკურსია ყველა მიმართულებაზე, ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველო უკვე წავედით პრაგმატული აზროვნების გზით და ადრე არ იყო ეგეთი ამ პროფესიულ განათლებაზე. რომ მე-10 კლასიდან მოყოლებული, მე-10, მე-11, მე-12 კლასელებს შეუძლიათ რომ შემოგიერთენ, შესაბამისად გასცემთ სერტიფიკატს და ატესტაციას, დიპლომს და საშუალო განათლების ატესტაციას. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია დავასახელოთ ასევე ასაკი, არის თუ არა შეზღუდული მიღება ამ თუ პროფესიაზე. ეს დაბალი ზღვარი ყველაზე ქვევით არის, ანუ როცა მე-10 კლასში უკვე ბავშვი საბაზო განათლება დასრულებული და შეუძლია ბავშვი განათლებაში პარალელად ისწავლოს, მე გეტყვით ახალ რეფორმას, ახლა წელს 20 სკოლაში შევიდა ეგრეთ წოდებული ინტეგრირებული სწავლება, ეს არის საპილოტე პროგრამა, მათ შორის დედაქალაქის და რეგიონების სკოლებში და უკვე დაიწყო სწავლება და კოლეჯებში დაწყებული იყო და კიდე უფრო ვითარდება ამ ყველაფერს განვითარება, რა თქმა უნდა პროფესიულ განათლებასთან ერთად. რა შეხება ზევითას ზღვარს, მე მინდა გითხრათ, რომ ზევითას ზღვარი არ არის დაწესებული, რატომაც არა, თუ კი მოქალაქეს სურს ნებისმიერ ასაკში, რომ მას უნდა პროფესიის შეცვლა და მე შემიძლია მოვიყვანო ათეულობით მაგალითი, როდესაც 65 წელზევით ბევრი გადაცილებული მოქალაქე
მოქალაქე, რომელმაც დაამთავრა პროფესიული სასწავლებელი, დღეს მუშაობენ ისინი და მინდა ვთქვა, რომ ისინი თვლიან, რომ მათ თავიდან დაიწყეს ცხოვრება, იმიტომ რომ მათ გაუჩნდათ ინტერესი ცხოვრების მიმართ, მათ აქვს შემოსავალი, მათ ოჯახში შეაქვთ და ოჯახს ეხმარებენ ეკონომიურად და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ადამიანი საკუთარ საჭიროებას ხედავს და ამას იძლევა პროფესიული განათლება. გინდა სწავლა, მობრძანდი, დააკაკუნე, კარებს გაგიღებენ და შემდეგ უკვე დამოკიდებულები ზოგ. უფასოდ აბსოლუტურად ყოველგვარი გადასახადის გარეშე ყველა იმ პროფესიაზე, რომელზედაც ახლა ვისაუბრებ. ბოლოს მინდა კითხო, მათ ჩვენ დრო იწურება, რომელია ყველაზე პოპულარული პროფესიები, რასაც სწავლისთვის ირჩევენ ან დასაქმებაში ადგება და დამკვეთები ითხოვ. მე გეტყვი, რომ სამშენებლო ინჟინერიაში არის უპრეცედენტოდ მაღალი მოთხოვნა. ანუ დაწყებული გეოდეზიიდან, ეს არის ენერგეტიკა, ეს არის მშრალი მშენებლობა, ეს არის კონდიცირების სისტემები, ეს არის შედუღების სისტემები. ანუ ვერ გამოუყოფ წყალარინება, წყალმომარაგება, სანტექნიკის მიმართულებები, ბევრი პროფესია, რომელზედაც იმდენად დიდია მოთხოვნა, რომ დამერწმუნდეთ ბაზრის დაკმაყოფილება ძალიან გვიჭირს, მიუხედავად იმისა, რომ მოთხოვნა ძალიან მაღალია ბიზნესიდან, ვიდრე ვაწვდით იმდენი რაოდენობის კადრებს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი გამტარუნარიანობა ძალიან მაღალია, მიუხედავად იმისა, რომ მოკლევადიანებში ვამზადებთ ასეულობით ადამიანს, ანუ ბაზრის დაკმაყოფილება ვერ ხდება, იმიტომ რომ ვერ შევაჭერეთ ბაზარი, შესაბამისად მოთხოვნა დიდია, ბიზნესი ვითარდება, ისინი ახალ ოფისებს ხდნიან, ახალ ინვესტიციებს დებენ და მათ ბევრი კადრი ჭირდება შესაბამისად. მადლობა ძალიან დიდი, მადლობა. პროფესიული კოლეჯი სპექტრის დირექტორი მათე ტაკიძე იყო ჩვენი სტუმარი. ამდენიმე წუთში დაუბრუნდები დაგვალოს.
გავაგრძელებ ჩვენს გადაცემას. ძალიან მნიშვნელოვანია მოუფრთხილდეთ ჩვენს ქვეყანას, ჩვენს გარემოს, ჩვენს სამშობლოს და ამისთვის ბევრი ფაქტორი არსებობს. ხო, მათ შორის არის ცნობიერების ამაღლება იმისთვის, რომ ესე იგი ნარჩენები, რომელიც ჩვენ მოვათავს შესაბამის ადგილას, მაგრამ უფრო კარგია თუ ეს ნარჩენები გადამუშავდება და მოკლედ აი ამ თემებზე უფრო კარგად ვისაუბროთ სტუდენტებთან ერთად, ვინაიდან შეიქმნა ახალი საგანმანათლებლო სივრცე ეკო აკადემია, რომელიც დაფუძნებულია ნარჩენების მართვის ბიზნეს ასოციაციის მიერ და მისი მიზანია გარემოზე ზრუნვა, საზოგადოების ცნობიერების ამაღლება და ეკოლოგიური პრობლემების გადაჭრა. უფრო ცვლად სასაუბროდ შემოგვიერთდნენ ჩვენი სტუმრები, მართვის ბიზნეს ასოციაციის სოციალური მედიის მენეჯერი თამარ ხონღაძე და ქეთევან აფციაური, ამავე სააგენტო საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი. თამარ და ქეთევან, მოგესალმებით. მადლობა. თამარ, თქვენი დავიწყებ. როდის დაიწყო, როდის შეიქმნა, თუ როდის იქმნება, ვიცი რომ რამდენიმე დღეში ოფიციალურად დაიწყება ეს ძალიან მნიშვნელოვანი მართლაც პლატფორმა ეკო აკადემია და რა არის მისი მთავარი, ესე იგი, მიზნები და არეალი? კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. ჩვენი აკადემია ოფიციალურად ფუნქციონირებას დაიწყებს 1 ოქტომბრიდან. უკვე ყავს არაერთი მსურველი, შეთანხმებული ვართ არაერთ სკოლასთან და ნამდვილად ველოდებით თითოეულ სკოლასთან ძალიან ასეთ აქტიურ შეხვედრებს. რა შეეხება უშუალოდ ჩვენს განვლიგზას, მოკლედ რომ გითხრათ, ზოგადად ჩვენი ასოციაცია არის წარმოების გაფართოებული ვალდებულების ორგანიზაცია, რომელსაც ავტორიზაცია აქვს გავლილი სამი მიმართულებით. ეს არის ნარჩენი ზეთების, აკუმულატორების და საბურავების ამოღება, გადამუშავება. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენი ამ ძირითადი მიმართულების და საქმიანობის გარდა, ჩვენ საკმაოდ აქტიურად ვახორციელებთ საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლების კამპანიას, დიახ, რა თქმა უნდა, და ეკო აკადემიაც, ასე ვთქვათ, ამის დაგვირგვინება ერთგვარი, რადგან ჩვენ გასულ წელს შევხვდით 60 სკოლას. გავაფორმეთ ასე მემორანდუმი არაერთ სკოლასთან, მქონდა კონკურსიც გარემო ნარჩენების გარეშე და ჩვენმა ამ პრაქტიკამ, ასე ვთქვათ, გადაგვაწყვეტინა და მიგვაღებინა გადაწყვეტილება, რომ გაგვეხსნა და გვეარსებინა ჩვენი ეკო აკადემია და 1 ოქტომბრიდან უკვე აქტიურად შეუდგებით ჩვენ საქმიანობას და შევხვდებით საზოგადოებასთან ურთიერთობა. ეს ყველაზე რთული საკითხი არის ხოლმე, როდესაც ცნობიერების ამაღლებას ეხება. ამისათვის საკმაოდ ბევრი შრომა არის საჭირო, რომ ის სათქმელი, რომელიც შეიძლება დაგროვილი იყოს, მიიტანოს სწორად იმ ადამიანებთან, ვისთვისაც ეს საჭირო არის, რომ ყურად იყონ, გაუფრთხილდნენ გარემოს, ჩვენს ქვეყანას და რა თქმა უნდა, ალბათ თავი და თავი არის ახალგაზრდები, პატარები, რომლებაც თავიდანვე უნდა შეისწავლონ თუ როგორ უნდა მოიქცნენ გარემოს, როგორ უნდა გაალამაზონ თავისი ქვეყანა, როგორ უნდა გაუფრთხილდნენ მას და როგორც ახსენა თამარმა, არაერთ სკოლას შეხვდით, უკვე მემორანდუმებიც გააფორმეთ, როგორი არის თვითონ მოსწავლეების დამოკიდებულება, რამდენად ინფორმირებულები იყვნენ და თავისთავად რა კითხვები გაუჩნდათ და ის პრობლემა როგორ ესახებათ, რო გადაჭრათ. დიახ, თავდაპირველად, რა თქმა უნდა, რთული არის თავის დამკვიდრება და ინფორმაციის სწორად მიტოვება, მაგრამ ვირტუალურმა დრომ უფრო გაგვიამარტივა ეს საქმიანობა. რაც შეეხება ახალგაზრდებს, გასაოცარი შედეგი არის, რადგან თვითონ იმხელა გამოხმაურება მოყვა ჩვენს პოსტებს, ჩვენს ინფორმაციას, ჩვენს პროექტებს და პრეზენტაციებს. იმხელა სურვილი არის, რომ უფრო მეტი ახალგაზრდა და სტუდენტი მოვიდეს და გაეცნოს ამ ინფორმაციას. ბევრი სკოლა იყო, რომელმაც თვითონ აქეთ კენ წარგვიდგინა პრეზენტაციები ნარჩენების გადამუშავებაზე, უფრო დეტალურად აინტერესებთ რეალურად ნახონ, როგორ ხდება ამ კონკრეტული ნარჩენების გადამუშავება. დაინტერესება კიდევ უფრო დიდია და სწორედ ამ დიდმა მოთხოვნამ გამოიწვია ის, რომ ჩამოყალიბდა აკადემია, უფრო მეტად პროფესიონალური სახე მიეცა ამ ყველაფერს, უფრო მეტი პასუხისმგებლობა არის, რა თქმა უნდა. თუმცა ყველაზე მეტად გასაცვიფრებელი არის ის, რომ ინერგება ახალი ნარჩენების მართვის კულტურა საზოგადოებაში ამ ახალგაზრდების მიმართულებით, რადგან ისინი არიან ჩვენი მომავალი და ისინი იქნებიან შემდეგი თაობა, რომლებიც ამ ყველაფერს უფრო სერიოზულად და უფრო მეტი პასუხისმგებლობით მოეკიდებიან. თავად აკადემიას რა შეეხება, თუ როგორ გესახებათ, რა არის დაგეგმილი, რა ღონისძიებები არის გარდა იმისა, რომ სკოლის მოსწავლეებს შეხვდით და მემორანდუმები გააფორმეთ, კიდევ რა ბიჯები გაქვთ გადასადგმელი? დასაწყის ეტაპზე ჩვენ შეხვდებით სკოლის მოსწავლეებს, თუმცა რა თქმა უნდა, სამომავლოდ იგეგმება, რომ შეხვდეთ პედაგოგებს, სასრულ ადამიანებს, ნებისმიერ დაინტერესებულ მსურველს. ჩვენ ნამდვილად
გულღია ვართ და ღია ვართ თითოეული ადამიანისთვის, ვის დაინტერესებული ამ სკავსი თემებით. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ გვეყოლება მოწვეული მენტორები, ტრენერები, დარგის ექსპერტები და შესაბამის ცოდნასა და გამოცდილებას გაუზერებენ დაინტერესებულ ადამიანებს. ვიცით რამინე კითხოთ, ალბათ რეგულარული სტატისტიკა მდგომარეობა იცით, რამაც განაპირობა და საჭირო გახადა მსგავსი აკადემიის ჩამოყალიბება და იგივე რაც ცნობიერების ამაღლებაზე საუბრობთ, ეს იგი არის პრობლემა მაშინ. რა არის ძირითადი, როცა ჩვენ ეკოლოგიოს საუბრობ, დაბინძურებაზე, ნარჩენებზე, რომელიც სამწუხაროდ ხდება მაინც, თუმცა უკეთესობა არის შედარებით. ზოგადად ჩვენ ქვეყანას და ჩვენ ქალაქს რო ლანძღავენ, ცოტა ხნის წინ დაუბრუნდი ევროპის არაერთ ქვეყანას და ბევრ ქვეყანას და ბევრ ცნობილ ქალაქს და კარგად გვაქვს საქმე, მაგრამ ეს არ გვაკმაყოფილებს. ჩვენ გვინდა რომ საუკეთესოები იყოს და ყველა თავის ქვეყანას მიხედვით ჩვენ გვინდა რომ ჩვენ ქვეყანა ეკოლოგიურად მეტნაკლებად სუფთად იყოს და მოწესრიგებული. აი, სად ხდება ყველა დიდი პრობლემა დამიძურების კუთხით? რა პრობლემებია? რა და თქვენ გინდათ აი ალბათ ამ საუბარში როცა ცნობიერების ამაღლებებზე და სწორედ ამაზე მახვილდება ყურადღება. ეხლა სამწუხარო ძალიან ბევრ პრობლემას ვაწყდებით ნარჩენების გადამუშავებასთან დაკავშირებით. ცნობიერება ნამდვილად ძალიან საჭიროა მიმართულებით, იმიტომ რომ ინფორმაციის დეფიციტი გვაქვს და ჩვენი ასოციაცია სწორედ აი ყოველდღურად ცდილობს მიაწოდოს მათთვის საჭირო ინფორმაცია თითოეულ მოქალაქეს. ჩვენს პლატფორმაზე ეს ინფორმაცია ხელმისაწვდომია და ვცდილობთ მაქსიმალურად რომ აი აუცილებელი და საჭირო ინფორმაცია რაც არის აუცილებლად მივიტანოთ ადამიანებამდე. ეს თუნდაც ნარჩენების გადამუშავება, როგორ უნდა მოხდეს პარირებულად შეკრავება, რას ნიშნავს ცირკულარული ეკონომიკა და ასე შემდეგ. აქ აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ცნობიერების სამაღლება მარტო იმას არ გულისხმობს, რომ ვიცოდეთ როგორ დავალ. ვიცი და მორჩა. დიახ, ზუსტად. ერთ-ერთი პრობლემა, რასაც ჩვენი ასოციაცია აწყდება, არის შავი მარკეტი, როდესაც კონკრეტულ ნარჩენების ნაკადს შავ მარკეტზე ყიდიან, მაგალითად საბურავები, მეორადი საბურავები, მეორადი აკუმულატორები ან ძრავის ზეთები. ხო, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა და ხალხმა უნდა იცოდეს, რომ კი შეიძლება რაღაც შეღავათები აქვს ამ ყველაფერს, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც სამწუხარო შედეგი არის, იმიტომ რომ ბინდურდება გარემო და არა მარტო ჩვენ თავს ვაზიანებთ, არამედ ჩვენს გარშემო და ჩვენს მომავალს ვაზიანებთ და ამიტომ ძალიან დასაფიქრებელია ეს ყველაფერი. ეს არის გლობალური პრობლემა. ეს ძალიან კომპლექსური ამახსენეთ ახლა თქვენ, იმიტომ რომ ცხადია ეს ასია და ის იდეალური შემთხვევა, მაგრამ ალბათ ამას რო დაჭირდება და კარგია რომ სამიზნე სწორედ თუნდაც მაქსიმუმი იყოს, მაგრამ ალბათ წრიმოვნებით რო დავიწყებთ, მერე რაღაცები შეიძლება. აი, ჯერო ცნობიერებს საუბრობ, სულ მაგხსენდება რაღაც მარტივი, როცა შემოვიდა ღვედი წლების წინ. ყველა ძახთ რომ ღვედს წინ გაიკეთეთ. ახლა ხო წარმოუდგინე რომ ხდებით ღვედის გარეშე, ხო? იქ რაღაცა დაუშვათ ზებრაზე დაცმობი რაღაცები და მერე როცა ეს ცნობიერება ხდება, მერე ერთი აკეთებს და ხვდები მთავარს, რის გამო ეს ჩემი თქვენი ნებისმიერი ჩვენგანის ჯანმრთელობას უკავშირდება, გარემოს უკავშირდება და ამის შემდგომ უკვე უფრო მარტივად აკეთებ და მე რაღაცები იცვლება. აი, საგურზე დადებით შენობა შენდება შესაბამისად. ხო და მთავარი არის სწორედ აი ცნობიერება, რომ მოხდეს ამ შენობის სწორად გადახურვა და მნიშვნელოვანი არის ასევე არ მხოლოდ მოსწავლეები იყვნენ ინფორმირებული, თქვათ და საზოგადოების რაღაც გარკვეული ნაწილი, არამედ ამ ყველაფერში აქტიურად უნდა იყოს ჩართული არაერთი კომპანია, ორგანიზაცია, რომელიც თავისთავად დაგიდგებათ გვერდში, რომ ცნობიერება უფრო მეტად ამაღლდეს და თავადაც ჩაერთვებიან ამ პროცესში. რამდენად არის გამოხმაურება მათი მხრიდან? გამოხმაურება საკმაოდ დიდია, დაინტერესებაც დიდია და უკვე შეთანხმებული ვართ რამოდენიმე კომპანიასთან, რომლებიც იქნებიან ჩვენი პარტნიორები, მოწვეული მენტორების სახით და ჩვენ სახალგაზრდებთან ექნებათ საკმაოდ აქტიური შეხვედრები და მინდა აღვნიშნო ასევე ისიც, რომ შეხვედრის ფარგლებში არ გვექნება მხოლოდ თეორიული ინფორმაციის მიწოდება, იქნება ასევე პრაქტიკული ნაწილიც და აუცილებლად დავათვალიერებინოთ ბავშვებს თუ როგორ ხდება თქვათ ეს პროცესი, დიახ, გადამუშავება, შეგროვება, დასაწყობება და პრაქტიკული ნაწილიც აუცილებლად გვექნება. წარმატებას გისურვებ და მადლობა სტუმრობისთვის. ნარჩენების მართვის ბიზნეს ასოციაციის სოციალური მედიის მენეჯერი თამარ ღაღანიძე და ქეთა აფციაური, ამავე სააგენტო საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი იყვნენ ჩვენი სტუმრები. მადლობა სტუმრობისთვის, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.